საღამოშვიდობისა. თქვენ ყურებთ დღის თემას ანი ქეცბაიასთან ერთად. ადვოკატთა ასოციაცია ახალი თავმჯდომარის მოლოდინში არჩევნები 9 დეკემბერს გაიმართება. სწორედ ზეგ გაიგებს საზოგადოება თუ ვინ შეცვლის ზაზა ხატიაშვილს, რომელიც ასოციაციას 8 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობს. ადვოკატთა ასოციაციის ახალი თავმჯდომარის ვინაობა 2 დღეში გახდება ცნობილი. მანამდე კი კანდიდატები ერთმანეთის მისამართით კრიტიკას და ბრალდებებს არიშურებენ. შეიძლება ასე ვთქვათ, დაკომპლექტება გუნდების. ეს გუნდი კი არ არის. სინამდვილეში ეს არის, მინდა ვთქვა, რომ ეს არის ზუსტად თანამდებობით ვაჭრობა. ძალიან სამწუხაროა თუ კი რომელიმე ადვოკატი დაიჭერებს, რომ მათ პირდებიან იმ თანამდებობას, რომელ თანამდებობაზეც კანონით არ შეიძლება მათი არჩევა. ეს იმდენად სასაცილო ბრალდება, რომ ამას საუბარიც არ შეიძლება. კაც როგორ აუგზავნო, რომ ჩემი გუნდის წევრები წინასწარ არ დაასახელონ. თავმჯდომარეობისთვის არჩევნებში ჯამში 12 კანდიდატია დარეგისტრირებული. ვინ რა დაპირებებით აპირებს მოსვლას ხელმძღვანელობაში და რა პრეტენზიები აქვს კანდიდატთა ნაწილს, ჯერ კიდევ მოქმედი ხელმძღვანელის მისამართით. არის თუ არა საარჩევნო კამპანია კონკურენტუნარიანი. ბრალდებები და დაპირებები დღის თემის კითხვებს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატები ირმა ჭკადუა, გრიგოლ გაგნიძე, დავით ებრალიძე და ლევან ჯანაშია უპასუხებენ. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობისთვის სულ 12 კანდიდატი იბრძვის. ესენი არიან დავით ასათიანი, იასონ ბესელიარ, გრიგოლ გაგნიძე, დავით ებრალიძე, ირმა ჭკადუა, ალექსანდრე კობაიძე, დავით ლანჩავა, უნისე მარგიანი, ლევან ჯანაშია, ვასილ ოსეფაშვილი, ელგუჯა ჩხაიძე და ვაჟა ჯაოშვილი. ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატები ასოციაციის თავმჯდომარის არჩევნების პროცესში არსებულ დარღვევებზე საუბრობენ. ხდება თუ არა პროცესებში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, რა დარღვევებზე საუბრობენ კანდიდატები. ჩვენ ვეცადეთ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატები მოგვეწვია და შეძლების დაგვარად გაგვეცნო მაყურებლისთვის და მათთვის, ვინც ამ არჩევნებზე ხმის მიცემის უფლებით სარგებლობს. ცხადია, 12-ვე კანდიდატის მოწვევა ვერ მოვახერხეთ, თუმცა არჩევნებამდე ამ თემაზე ყველა მხარის პოზიციას გაგაცნობთ. არჩევნებში მონაწილე კანდიდატებს შორის საზოგადოებისთვის კარგად ნაცნობი სახეებიც არიან. 4 მათგანი ჩვენი გადაცემის სტუმარია: იურისტი ლევან ჯანაშია, უფლებადამცველი გრიგოლ გაგნიძე, რომლებიც ახლა ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან. მოგესალმებით ბატონებო. გადაცემის მსვლელობის პროცესში თავმჯდომარეობის კანდიდატი ებრალიძე და კომპანიის დამაარსებელი იურისტი დავით ებრალიძე და საპროკურორო საბჭოს წევრი იურისტი ირმა ჭკადუა შემოგვიერთდებიან. სწორედ ამ კანდიდატებისგან გავიგებთ ამომწურავ ინფორმაციას ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის არჩევნების შესახებ. სამწუხაროდ ადვოკატთა ასოციაციის მოქმედმა თავმჯდომარემ ზაზა ხატიაშვილმა გადაცემაში მონაწილეობა ვერ მოახერხა. თუმცა მოგვიანებით ჩვენ ხატიაშვილის ვრცელ კომენტარს შემოგთავაზებთ. სტუდიაში სტუმრებს მივესალმები. ბატონო ლევან, ბატონო გრიგოლ, მადლობა რომ მობრძანდით გადაცემაში. საუბარი დავიწყოთ თქვენი გეგმებით, თქვენი დაპირებებით, რა მიმართულებებით აპირებთ ადვოკატთა ასოციაციაში მუშაობას იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდებით თავმჯდომარე. მადლობთ მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. ჩვენი პროგრამა არის მრავალკომპონენტიანი პროგრამა და არ არის ორიენტირებული მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიმართულებაზე. კერძოდ ჩვენ დაყოფილი გვაქვს განვითარების პრიორიტეტები. შემდეგნაირად ეს არის რეგიონული სისტემის და რეგიონული ინფრასტრუქტურის განვითარება. ეს გახლავთ ადვოკატთა უფლებების დაცვის ინსტიტუციონალიზაციის საკითხი. ეს გახლავთ საერთაშორისო ურთიერთობები, განგრძობადი იურიდიული განათლების საკითხები და საკანონმდებლო პროექტებში აქტიური ჩართულობა ადვოკატთა ასოციაციის მხრიდან. მოკლედ თითოეულ ამ მიმართულებასთან დაკავშირებით რომ მოგახსენოთ, ესე იგი პირველ რიგში რაც შეეხება რეგიონულ ინფრასტრუქტურას, დღესდღეობით საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას რეგიონული ოფისები აქვს ქუთაისსა და ბათუმში. თუმცა არის ძალიან ბევრი რეგიონი საქართველოში, რომელიც აუცილებლად საჭიროებს ადვოკატთა ასოციაციის მხრიდან გაცილებით უფრო მეტ ყურადღებას და გაცილებით უფრო მეტ ჩართულობას რეგიონში მოღვაწე ადვოკატებისათვის. კერძოდ ეს გახლავთ სამეგრელო, ეს გახლავთ ახალციხე, ეს გახლავთ იგივე რუსთავი ბატონჩემო და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენთვის ცოტა არ იყოს გაურკვეველია თუ რატო ვერ მოხერხდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ამ ინფრასტრუქტურის განვითარება, მაშინ როდესაც ამისი რესურსები ნამდვილად არსებობდა ადვოკატთა ასოციაციაში. აქ შეიძლება სადავო იყოს საკითხი იმაზე, უნდა შეიძინოს ადვოკატთა ასოციაციამ ოფისი, უნდა იქირაოს, რა უნდა გააკეთოს თუ ასე შემდეგ, მაგრამ საერთო ჯამში თვითონ ოფისის და ინფრასტრუქტურის ორგანიზება ამ რეგიონებში აბსოლუტურად თავისუფლად იყო შესაძლებელი ადვოკატთა ასოციაციის მხრიდან. ჩვენთვის უცნობია მიზეზები ეს თუ რატო ვერ მოხერხდა, თუმცა ჩვენ ვთვლით რომ ეს მოხერხებადია და ვთვლით რომ ეს უნდა იყოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი თავად ადვოკატთა ასოციაციის განვითარების თვალსაზრისით.
აქვე თვითონ აი ამ ოფისების ფუნქციონალურ დატვირთვაზე რო გქონდეს საუბარი დღის მდგომარეობით ჩვენთვის როგორც არის ცნობილი ოფისები გამოიყენება ძირითადად განგრძობადი იურიდიული განათლების ფორმატში სალექციო კურსებისთვის სხვა რაიმე ესეთი ორგანიზაციული დატვირთვა ამ ოფისებს არ გააჩნიათ ჩვენ ცოტა სხვანაირად ვხედავთ ჩვენ ვხედავთ რომ ადვოკატთა ასოციაციის ოფისები და რეგიონული წარმომადგენლობები უფრო სერვისზე და მომსახურებაზე ორიენტირებული ოფისები უნდა იყოს კერძოდ რას გულისხმობთ თამაში რომ ადვოკატებს უნდა შეეძლოთ ამ ოფისებიდან შესაბამისი მსიკეთეების მიღება რომელსაც ასოციაცია შესთავაზებს არა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ადვოკატთა ასოციაციის ოფისები გამოყენებულია მხოლოდ და მხოლოდ განგრძობადი იურიდიული განათლების ფარგლებში ეს მოთხოვნა მანამდე თუ დააფიქსირეთ თქვენ რა მოთხოვნას გულისხმობთ განვითარების თვალსაზრისით რეგიონებზე მე პირადად ამასთან დაკავშირებით არაფერი არ დამიფიქსირებია იმიტომ რომ მე არ გახლავართ ასოციაციის მართვის ორგანოს წარმომადგენელი მე არ გახლავართ დაუშვათ რაიმე გადაწყვეტილების მიღების სუბიექტი ამ ნაწილში ანუ მიმართულებით თუმცა რა თქმა უნდა განვითარების პერსპექტივებს რაც შეეხება ახლა როდესაც ჩვენ პროგრამაზე დავიწყეთ მუშაობა ჩვენმა გუნდმა თავისთავად აქ დადგა ერთ-ერთი საკითხი ესე რა ხდება რეგიონებში გამოვიკვლიეთ რეგიონებში არსებული სიტუაცია, მოვიძიეთ საუკეთესო პრაქტიკა საერთაშორისო, რაც კი არსებობს ასოციაციებთან მიმართებაში და ამის შესაბამისად ჩამოვაყალიბეთ ის მოდელი, რომელ მოდელზედაც ახლა გვაქვს საუბარი. მარტივი მაგალითები რომ მოვიყვანოთ ახლა რაზედაც გვაქვს ჩვენ ლაპარაკი სერვისზე ორიენტაციის თვალსაზრისით. არის ძალიან ბევრი ჩვენი კოლეგა დაუშვათ, რომელსაც თავისი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე ან რეჟიმიდან გამომდინარე არა აქვს დაუშვათ იმისი დრო და ნერვები, რომ გააკეთოს თავისი ლოგო, ბლანკი, დაუშვათ იგივე, რომ ავიღოთ სავიზიტო ბარათები, ტექნიკური ხასიათის საკითხებზეა საუბარი. რატო არ შეიძლება რომ კონდეს ადვოკატთა ასოციაციას თავის ინფრასტრუქტურაში ისეთი ტიპის ოფისები, რომლითაც რეგიონებში მოღვაწე ადვოკატებს და იგივე თბილისში მოღვაწე ადვოკატებსაც თუნდაც საშუალება ექნებათ არიარონ დაუშვათ თბილისში სასამართლო პროცესი როცა დანიშნული იქნება მოხდეს მათი ჩართვა ადგილიდან. უზრუნველყოფილი იყოს ეს ყველაფერი ტექნიკით. საკანონმდებლო შეზღუდვა ამასთან დაკავშირებით, როგორც ესეთი არ არსებობს დღესდღეობით. ამიტომ ერთი საკითხი კიდევ რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის სასამართლო პრაქტიკის ან ინფორმაციის მიწოდების ნაკლებობა ადვოკატებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით რეგიონებზე მაქვს საუბარი. იმიტომ რომ ჩვენ ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრგან ვიყავით შეხვედრაზე, მოვიარეთ მთლიანად საქართველო მე და ჩემმა გუნდმა. და ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა აქვს, რომელიც გამოიკვეთა, ეს გახლავთ არსებული ინფორმაციის ნაკლებობა. ანუ რა განვითარების ტენდენციებია დაუშვათ სასამართლო პრაქტიკაში, რა ტიპის ცვლილებებზეა ხოლმე საუბარი და ასე შემდეგ. რომლის მიღების ერთ-ერთი ძალიან კარგი წყარო ეს იყო ჟურნალი, რომელსაც გამოსცემდა საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია. ეს ჟურნალი დაფუძნებული იყო ბატონის ზვიად კორძაძის მიერ, რომელიც ახლა ერთად ვართ გუნდში და აღმასრულებელი საბჭოს კანდიდატია. მაგდროს ბატონი ზვიადი იყო აღმასრულებელი საბჭოს წევრი ადვოკატთა ასოციაციაში. და ეს ჟურნალი სახელობით ეგზავნებოდა ასოციაციაში გაწევრიანებულ თითოეულ ადვოკატს. და ძალიან კარგი გამოხმაურება ჰქონდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისეთი ინფორმაცია იყო აქ თავმოყრილი, რომელიც ხელმისაწვდომი ხდებოდა ადვოკატებისათვის, ისე რომ მაინც და მაინც განსაკუთრებული წვალება არ ჭირდებოდა, ანუ შეგროვილი ინფორმაცია, რომელიც მნიშვნელოვანია საქმიანობისთვის. 2013 წლიდან ბატონი ზვიადი და ჩვენი გუნდის არც ერთი წევრი აღარ არის აღმასრულებელი საბჭოს წევრი და ამ პერიოდის განმავლობაში რაც ხდებოდა ჟურნალთან დაკავშირებით აღმოვაჩინეთ რომ არათუ სახელობით აღარ მიდის ეს ჟურნალები ადვოკატებთან, არამედ საერთოდ ჟურნალი როგორც ესეთი აღარ არსებობს. კიდევ რა პრობლემები არსებობს, ამაზე უკვე რამდენიმე წუთში ვისაუბროთ, მანამდე კი ბატონ გრიგოლს ვკითხავ. ბატონ გრიგოლ, იმ შემთხვევაში თუ თქვენ გახდეთ თავმჯდომარე, რა მიმართულებით აპირებთ მუშაობას ადვოკატთა ასოციაციაში? მოგესალმებით, მადლობა. მოწვევისათვის მიესალმები ჩვენ კოლეგებს საქართველოს მასშტაბით, ვინც თქვენ ესე ვთქვათ, ყველაზე ობიექტურ ტელევიზიას უყურებს და მაყურებელია. ასევე მიესალმები ყველა კანდიდატს და ყველა წარმატებები უსურვო. ეხლა მე მაგალითად მინდა იმის თქმა, რომ ესე იგი რა პრობლემებიც დაგროვდა ადვოკატთა ასოციაციაში, აღნიშნული პრობლემების გამოსწორებისკენ იქნები ორიენტირებული, რა თქმა უნდა, საბჭოს წევრებთან ერთად. მაგალითად ნებისმიერი გუნდის მე ვთვლი რომ ყველა ერთი ვართ კოლეგები ნებისმიერი გუნდის წევრებთან ერთად საბჭოში ეთნიკაში მე ვერ ვხედავ უშუალოდ რაღაც პრობლემას ურთიერთთანამშრომლობის ამ კუთხით და ესე იგი ადვოკატთა ასოციაციაში ფაქტობრივად ბოლო წლების განმავლობაში ფაქტობრივად გარკვეული პოლიტიკური დატვირთვა მიიღო ადვოკატთა ასოციაცია რაღაცნაირად იქცა შეიძლება ითქვას
ხელისუფლებასთან რაღაცა პოლიტიკური დაპირისპირების ტრამპლინად ესე შეიძლება. და რა გაძლევთ ამის თქმის? სამწუხაროდ ეს ხატიაშვილის განცხადებები იყო, რომელიც დაუშვათ კონკრეტული ადვოკატის უფლებების დარღვევის გამო ის რადიკალური პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებდა. ესე ვთქვათ, ექს-პრემიერი ივანიშვილის თუ სხვადასხვა პირების მიმართ ეს ჩვენ გვახსოვს რა ეს. ასევე გვახსოვს ჩვენ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ესე ვთქვათ მიერ ანუ ესე ვთქვათ წარმოჩენილი ზონდერების თუ ესეთი კატეგორიის ხალხი რომლებიც ადვოკატთა ასოციაციაში შემოედინენ ახლა არ ვახსენებ მათ ну მათი დაუშვათ გმირებად შერაცხვა როდესაც ისინი დააკავეს და ფაქტობრივად ეს სამართლებრივ შეფასებებს ცდებოდა ხატიაშვილის განცხადებები და ბოლო პერიოდში ამჟამად ხატიაშვილის მიერ წარმოდგენილი კანდიდატმაც მხარი აუღა გულისხმობ-დავით ასათიანს. დიახ, მხარი აუღა აღნიშნულ განცხადებებში. მე ვფიქრობ, აქ ადვოკატთა ასოციაცია არ არის პოლიტიკური პარტია, ადვოკატთა ასოციაცია არ უნდა გქონდეს პოლიტიკური დატვირთვა, ის არ უნდა იქცეს პოლიტიკური დაპირისპირების იარაღად ხელისუფლების მიმართ. ეხლა მაგრამ თუ რა თქმა უნდა თუ გარკვეული პრობლემები არის მართლმსაჯულებაში, რა თქმა უნდა ადვოკატთა ასოციაცია ყოველთვის უნდა დაეხმაროს სასამართლოს პროკურატურას აღნიშნული პრობლემების მოგვარებაში და ეს საკანონმდებლო ცვლილებები იქნება თუ დაუშვათ სხვადასხვა ტენდენციები, რაც დაუშვათ ადვოკატთა უფლებების ხარის სტანდარტებს მაღლა აწევს. ნუ რა თქმა უნდა ახლა 2009-13 წლებში მე ხატიაშვილის გვერდზე ვიბრძოდი სისხლიანი რეჟიმის წინააღმდეგ, მაგრამ 13 წლის შემდეგ ფაქტობრივად ხატიაშვილმა ესე ვთქვათ შეიძლება ითქვას ჩემი გადმოსახედიდან კურსი შეიცვალა და ფაქტობრივად ნაცმოძრაობის დროს დევნილი დაუშვათ ესე ვთქვათ პირების ასე ვთქვათ გმირად შეეცხვა და წამოწევა დაიწყო, თუმცა ეს მისი არჩევანია. მე ვფიქრობ, ადვოკატთა ასოციაციაში უნდა დასრულდეს ის პოლიტიკური ტენდენციები, რაც ბოლო წლებში ახლდა ადვოკატთა ასოციაციას. რა თქმა უნდა, ეხლა ხატიაშვილმა ბევრი გააკეთა, მაგრამ არ შეიძლება მივაწეროთ მაგალითად ის ბოლო 2 წელი, როდესაც ასათიანმა რაც გააკეთა, რა თქმა უნდა, მის ნაშრომსაც პატივი უნდა ვცეთ, მაგრამ როდესაც ხატიაშვილი აცხადებს, რომ ასათიანი გვერდში მედგა საერთაშორისო დონეზე, მე გავხდით 2009-13 წლებში ადვოკატთა უფლებების კომისიის ერთ-ერთი აქტიური წევრი, სადაც ერთი მოხსენება არ იყო ბატონი დავით ასათიანის ადვოკატების დაცვის სადარაჯოზე, როდესაც ჩვენ აქციებს ვატარებდით ამერიკის საელჩოსთან, უზენაეს სასამართლოსთან, გაეროს ოფისთან, ევროკავშირის ოფისთან, საერთოდ გვერდზეც ერთხელაც არ მოსულა ბატონი დავით ასათიანი და თუნდაც ამაზე მე მქონდა სოციალურში ამიტომ ვთვლით, რომ ის არ არის სათანადო კანდიდატი თავმჯდომარეობის. მე ვთვლი, რომ ხატიაშვილიდან იგი გადამეტებულად ასე ვთქვათ, წარმოჩენილია, რომ იგი იბრძოდა ნაცმოძრაობის რეჟიმის წინააღმდეგ, ეს ბოლო განცხადებები ხატიაშვილმა ეს განაცხადა, რაც ვფიქრობ, რომ ტყუილია და ასევე მე მოვუწოდე კოლეგებს სოციალურ და დღეს ტელევიზიაშიც, რომ ტელევიზიის მე შევდრო, ნუ ვატყვილეთ პატიციონო კოლეგებო ერთმანეთს, ეს ამას ახლა ვინც იცის და ვინც საკვირდება ადვოკატთა ასოციაციის განვითარების პროცესებს უკვე წლებია, ესენი სხვანაირად დაინახავენ. თვითონ ადვოკატებმა თუ ერთმანეთს მოვატყვილებთ, ჩვენი პარალელური პროფესიის წარმომადგენლები, პროკურორები და სამართლები პატივს არ გვცემენ და ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ასევე ჩემი თავმჯდომარის არჩევის შემთხვევაში თუ ვინც დაუშვათ არჩეული იქნება, მოდი ეს ცოტა დემოკრატიულად ვისაუბრებ, მე მოვუწოდებ ყველას, რომ როგორც საკუთარ თავს თითოეულ ადვოკატთან მოხდეს გასაუბრება. თითოეულ ადვოკატთან მოხდეს გასაუბრება, თუ რისი შეცვლა სურს მას ადვოკატთა ასოციაციაში. ბატონი დავით ასათიანი რაც კარგია, რა თქმა უნდა, ხა სამწუხაროა, რომ დებატებში არ მოდის, მაგრამ კარგია, რომ საერთაშორისო დონეზე ურთიერთობებს ამყარებს და ამითარებს, მაგრამ მას იმის რესურსი შეწევდა, რომ თითოეულ ადვოკატთან ჩამოევლო და თითოეულ ადვოკატის პრობლემებს გასაუბრებოდა და იმის მიხედვით დაუშვათ ეხემძღვანელა ადვოკატთა ასოციაციის პრობლემების გარკვეულწილად მოგვარებაზე. და ასევე იქ რა თქმა უნდა მე პირდები ჩვენ კოლეგებს, რომ თითოეულ ადვოკატს ჩამოვივლი, თითოეულ ადვოკატს ვესტუმრები, ეს ზოგადად ჰქონდა რამდენიმე ათეულ ადვოკატთან შეხვედრა, მაგრამ უმეტესობას აწუხებს
აწუხებს სოციალური პრობლემები, რა თქმა უნდა, რაც ფრიად დასახვეწია და მისახებია ადვოკატთა ასოციაციაში. ადვოკატის პენსია, რომელიც ერთ-ერთი მტკივნეულია, მაგალითად, ამაზე, ამ საკითხზე მაქვს გარკვეული საკანონმდებლო მონახაზი გაკეთებული, რაც შემდეგ პარლამენტს შეიძლება წარუდგინოთ. მაგალითად, პროკურორებს სახელმწიფო აძლევს პენსიას, მოსამართლეებს აძლევს პენსიას, მაგრამ ადვოკატის პენსია არ არსებობს. ადვოკატის პენსია არ არსებობს, ესეც რა თქმა უნდა ნებაყოფლობითი იქნება. ეს გათვლილი იქნება იმ ადვოკატებზე, ვინც პროფესიაში არის 20-30 და შეიძლება მთელი ცხოვრება. ეს ადვოკატებზე იქნება ადვოკატის პენსია გათვლილი. და აქვე დავამატებდი იმას, რომ მინდა ადვოკატთა ასოციაციას წარმატებები უსურვო და ფაქტობრივად ადვოკატებს კოლეგებს მინდა მოუწოდო, ვინც არ უნდა იყოს არჩეული, მე თუ სხვა კანდიდატი, მონიტორინგი განახორციელოთ ადვოკატთა ასოციაციის მუშაობაზე. ეს იქნება თვითკონტროლი აუცილებელია, როგორც საკუთარი თავის განვითარებისათვის, ასევე საერთოდ ადვოკატთა ასოციაციის განვითარებისათვის. გასაგებია და ბატონო ლევანი, სამართლებრივ ჩარჩოს გასცდა ზაზა ხატიაშვილი. თქვენც ფიქრობთ ამ პოზიციას, რომ იზიარებთ ამ პოზიციას, რაც განაცხადა გრიგოლ გაგნიძემ? მე ვიზიარებ პოზიციას იმის თაობაზე, რომ ადვოკატთა ასოციაცია არ შეიძლება იყოს პოლიტიზირებული ორგანო. ადვოკატთა ასოციაცია ეს არის ძალიან მარტივად რო ავხსნათ, ეს არის პროფესიული გაერთიანება, რომელიც თავის თავში აერთიანებს 4500-ზე მეტ მოქმედ ადვოკატს საქართველოში. ასოციაციები რისთვის იქმნება? ასოციაციის მიზანს წარმოადგენს ის, რომ მისი წევრებისთვის უზრუნველყოს უკეთესი შესაძლებლობები. აქედან გამომდინარე, ასოციაციის თავმჯდომარე, როგორც წარმომადგენლობითი უფლებამოსილებით აღჭურვილი პირი, მოწოდებული უნდა იყოს ერთადერთი რაღაცისკენ, რომ იმოქმედოს ასოციაციაში ისე, რომ აქედან გამომდინარე შედეგები მიიღონ ადვოკატებთან. ეხლა, როდესაც ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე აკეთებს რაიმე სახის პოლიტიკურ განცხადებას, ეს პირველ რიგში ეს არის განხეთქილების საფუძველი ადვოკატებს შორის. ძალიან მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, როდესაც ორი მოდავე მხარეა და ორთავეს ყავს თავის ადვოკატი და წარმომადგენელი, ადვოკატებშიც ახლა ადამიანები ვართ ჩვეულებრივი, ბუნებრივია ზოგს აქვს სიმპათიები, აუშვათ ქართული ოცნების მიმართ, ნაციონალური მოძრაობის მიმართ, არ ვიცი, ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის მიმართ რო არ ჩამოვყეთ და რო არ ჩამოვთვალოთ. როცა ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე აკეთებს რაიმე ისეთი სახის განცხადებას, რომელიც მხარდასაჭერია ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის, კი ბატონო, ან არის მეორის მოსაწინააღმდეგო, ეს ადვოკატისთვის, კონკრეტული ადვოკატისათვის შეიძლება გახდეს რაღაც გაუცხოების საფუძველი, ხო? ამიტომაც არის, რომ ასოციაციის თავმჯდომარე არის ადვოკატების თავმჯდომარე და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მას ორიენტირი აღებული ქონდეს პოლიტიკაზე. ეს არის ჩვენი ხედვა. ამიტომ ჩვენ ძალიან ხშირად გვინახავს ისეთი ტიპის გამოსვლები მოქმედი ხელმძღვანელობის მხრიდან, რომელიც ჩემი აზრით ადვოკატთა ასოციაციის საქმიანობასთან საერთოდ არავითარ კავშირში არ იყო. მარტივ მაგალითად შეიძლება ავიღოთ დაუშვათ იგივე ბავშვთა სამყაროს საკითხები, რომელიც დიდი მცდელობის მიუხედავად ვერ აღმოვაჩინე, რა კვეთა შეიძლება ქონდეს ადვოკატის ინტერესთან მიმართებაში ამ კონკრეტულ საქმეს. ეხლა შეიძლება ვიღაცა ამბობს ხოლმე ამაზე არგუმენტად, რომ ეს არის სუბიექტური პოზიცია ადამიანის და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც თავმჯდომარე ხარ რაღაცა კონკრეტული ორგანიზაციის, შენი ნათქვამი აღიქმება როგორც ორგანიზაციის წევრების პოზიცია. აქედან გამომდინარე, ცოტა მოზომილი უნდა იყოს ნებისმიერი ის პოზიცია ან გამოთქმა, რომელიც დაუშვათ ჩვენი მოქალაქეობრივი პოზიციის გამოხატვაა თუნდაც, ხო? ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ თვლით, რომ იმას უნდა შეეზღუდოს ეს უფლება, არ უნდა ქონდეს და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ თვლით ძალიან მარტივად, როდესაც ადვოკატების სახელით საუბრობ, შესაძლებელია არსებობდნენ ამ ადვოკატებში ისეთი ადვოკატები, ვინცაც არ აქვს იგივეობრივი პოზიცია. ამიტომ ამ პოზიციის გაჟღერება მაინც და მაინც პოზიტიურ კონტექსტში ჩემი აზრით არ შეიძლება რომ ბატონო ლევან, ის რომ თქვენი მხრიდან კანდიდატების დასახელება მოხდა, ამაზე არაერთგვაროვანი ბრალდებები მოხდა. რა შეგიძლიათ უპასუხოთ ამ ადამიანებს? ძალიან გულახდილად გეტყვით, რომ ეს არ გაქვთ აკრძალული კანონმდებლობა. არა, გეთანხმებით და ძალიან გულახდილად გეტყვით, ჩემი ყმარწვენით ეს არის საკმაოდ უცნაური ბრალდება. იმიტომ რომ ეს დაახლოებით ისეთივე ბრალდებაა, რატომ გაქვს საარჩევნო პროგრამა არჩევნებში. მოკლედ ძალიან მარტივი რამეა, ეხლა არ არის მარტო ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის არჩევნები. არჩევნებზე უნდა აირჩიოს როგორც თავმჯდომარე, ასევე აღმასრულებელი საბჭოს 11 წევრი, მე-12 თავმჯდომარე შედის ექს-ოფიციო, 15 წევრი ეთიკის კომისიისთვის და 5 წევრი სარევიზიო კომისიაში. ამ ორგანოების კანდიდატები ინდივიდუალურად იყრიან ასევე კენჭს. ჩვენ რაც გამოვაცხადეთ, ეს არის შემდეგი.
რომ ჩვენ ადამიანების გარკვეული ჯგუფი, რომლებიც კონკრეტულ ორგანოებში ვაყენებთ კანდიდატურებს, გაერთიანებული ვართ ამ პროგრამის ირგვლივ და გაერთიანებული ვართ ერთი იდეის ირგვლივ. აგერ არის ჩვენი პროგრამა. თუ მოგწონთ, ჩვენ ვამბობთ, რომ ამ პროგრამას ავიღებთ და გავატარებთ ამ იდეებს, თუ არ მოგწონთ, ბატონო, ამ შემთხვევაში ესე იგი არ უნდა მოგცეთ ხმა, ხო? თუ მოგწონთ, მოგვეცით ხმა. ამიტომ გუნდის დასახელება, როგორც ესეთი, რატომ შეიძლება რაიმე სახის პრობლემათ იყოს ახმული, ეს ჩემთვის აბსოლუტურად წარმოუდგენელია. გასაგებია და ახლა იურისტი ირმა ჭკადუა გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო ირმა, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები თქვენ სტუმრებს და ასევე ტელემაყურებელს. მივესალმები ასევე ყველა ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კანდიდატს. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, რომ მომეცა შესაძლებლობა, ვინაიდან დღეს დილას გავაკეთე პირველი განცხადება და ძალიან დიდი ამბავი ატყდა მოკლედ. წამოვიდა ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის ბრალდებები და ეხლა ვისაუბრებ. და სანამ ბრალდებებზე ვისაუბრებთ, ქალბატონო ირმა, თქვენი პროგრამის ძირითადი მიმართულებები რომ გავაცნოთ მაყურებელს. კი ბატონო, დავიწყოთ იქიდან, რომ მე არ გახლავართ არც ერთი გუნდის წევრი, მე არ მყავს ჩემი გუნდი, ანუ როგორც ეხლა საუბრობდით, აღმასრულებელი საბჭო დაკომპლექტებული, ასევე ეთიკის კომისია და არც სარევიზიო კომისია. მე ვამბობ, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ჩემი კოლეგები, რომლებიც იბრძვიან ამ თანამდებობისთვის, ეწევიან წინასაარჩევნო პროპაგანდას, მათ რა თქმა უნდა გააცნეს მათი პროგრამები და ასევე წარუდგინეს მათი კანდიდატები, რომლებმაც უნდა დაიკავონ არჩევის შემთხვევაში, როგორც აღმასრულებელი, ასევე ეთიკის კომისიები. მე ვამბობ შემდგომს, რომ ვინაიდან ადამიანები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში ჩემს კოლეგებთან, ჩვენს კოლეგებთან მუშაობდნენ და თუ ეს ადამიანები, რომლებიც მათ წარადგინეს, არის კონსენსუსის შედეგად მიღწეული კანდიდატები, მაშინ მე ვამბობ, რომ ნებისმიერ მათგანთან მზად ვარ ვითანამშრომლო. მე არ მყავს ჩემი გუნდი, ჩემი გუნდი არის თითოეული ადვოკატი და საერთოდ ჩემთვის გაუგებარია, რას ნიშნავს ადვოკატთა ასოციაციაში ჩემი გუნდი და შენი გუნდი, ვინაიდან ადვოკატი არის თავისუფალი პროფესია და ადვოკატებს არ ყავთ საერთოდ უფროსები. თავმჯდომარეც ეს ზოგადად ძალიან ზოგადი მცნებაა და ეს არ ნიშნავს, რომ რომელიმე ადვოკატის უფროსი ან თავმჯდომარე უნდა იყოს, რომელიმე თქვათ არჩეული კანდიდატი, რომელსაც დღეს პრეტენზია გააჩნია. პირველ რიგში მინდა ჩემი ღრმა პატივისცემა დაუდასტურო თითოეულ მათგანს. თითოეული მათგანი არის ღირსეული ადამიანი და თითოეული მათგანი ბუნებრივია იმსახურებს, თქვათ იმ თანამდებობას, რომელზეც მათ გააჩნიათ პრეტენზია. ასევე ძალიან მოკლედ მინდა ვთქვა ბატონი ზაზა ხატიაშვილის წვლილზე, მიუხედავად იმისა, რომ ის ჩემს მიმართ რატომღაც დღეს განაწყენებულია. ბატონი ზაზა ხატიაშვილი იყო საოცრად კარგი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე, ის პასუხობდა ყველა იმ გამოწვევას, რომელი გამოწვევების წინაშეც იდგა ადვოკატთა ასოციაცია. ჩვენ გვახსოვს, რომ ადვოკატთა ასოციაცია ლამის დაშლის პირას იყო და ბატონი ზაზა ხატიაშვილის ირგვლივ ჩვენ გაგვაერთიანა იდეამ, რომ ბატონ ზაზა ხატიაშვილს და ზოგადად ადვოკატებს ემუქრებოდნენ სრული ამ წყვის მნიშვნელობით და მათ ემუქრებოდათ დაშლა, დანაწევრება და მეორეს მხრივ ამ ყველაფერს აკეთებდა ხელისუფლება და ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანები. ან ამ ადამიანების მეშვეობით ცდილობდა ხელისუფლება, რაც შეიძლება დაესუსტებინა ადვოკატთა ასოციაცია. ჩვენ ყველას გვახსოვს 200 ადვოკატი, რომელიც იყო დაკავებული და ჩვენ ყველას გვახსოვს, როგორი თანაზიარი ვიყავით ადვოკატები და რა თქმა უნდა, უდიდესი წვლილია ბატონი ზაზა ხატიაშვილის იმის, რომ თითოეული ადვოკატის და ადვოკატის ოჯახის წევრების პრობლემების დროს ის იდგა თითოეული მათგანის გვერდით. მერწმუნეთ ერთი ცალსახად მინდა ვთქვა, რომ მე ვიქნები თუ სხვა იქნება, ვერავინ ვერ გამოვა ზაზა ხატიაშვილის ჭრდილიდან გამომდინარე იქიდან, რომ ის იყო უბადლო უფლებადამცველები და უბადლოდ კარგად იცავდა ადვოკატების უფლებებს და ინტერესებს. მაგრამ პრობლემა ახლა სხვაში მდგომარეობს იმაში, რომ ვერც მე რომც ამირჩიონ ზეგ თქვათ ვერც მე ვერ ვიქნები როგორც ზაზა ხატიაშვილი ესეთი კარგი, ვერც დათო ასათიანი ვერ იქნება, ვერც ჯანაშია ვერ იქნება, ვერც გაგნიძე ვერ იქნება, ვერც ლანჩავა ვერ იქნება და ვერც ბატონი ებრალიძე უბრალოდ მე არ მინდა რომ გამომრჩეს. გამომდინარე იქიდან რომ როგორც წარმოგიდგენიათ ახლა ძალიან კარგად გამოიყურებიან ეს ჩემი კოლეგა ბატონები ყველანი ანგელოზივით მამაკაცები არიან, მაგრამ დარწმუნებული ვარ ყველას თავისი დღის რეჟიმი აქვს, რომელიც ნამდვილად
ნამდვილად არ ქონდა ზაზა ხატიაშვილს შუა ღამეზე გაჭირვებულ პრობლემით ადვოკატს რო დაერეკა ბატონი ზაზა ხატიაშვილი დგებოდა მიდიოდა და მოყრეთ იყო იქ სადაც იყო პრობლემა მე ზუსტად ეგრე დავიცავ თითოეულ ადამიანს მე დარწმუნებული ვარ იმაში რომ არც ლანჩავა არც ასათიანი არც ჯანაშია არც გაგნიძე და არც ირმა ჭკადუა ესე პირნათლად ამას ვერ შეასრულებს და ესე კომფორტულად როგორ კომფორტულადაც ადვოკატები თავს თუ შეიძლება მე არ გაწყვეტინებდით ბატონო გრიგოლ თუ შეიძლება რა იცით რომ არ დავიცა არა მე არ ვამბობ რომ არ დაიცა ჩვენ ვერ ვიქნებით მეთქი ისეთი მობილიზებული ვინაიდან ჩვენ ამ 9 წლიანმა რეჟიმმა აბსოლუტურად სხვანაირად გამოგვაწვრთნო ჩვენ სხვა ბრძოლა გადავიტანეთ და ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად ცივილისტებს ვზევსაუბრობ ეხლა ბატონ.ლევანზე თქვა ბატონ ასათიანზე ბატონ ლანჩავაზე ისინი კომფორტულ ზონაში ცხოვრობდნენ ყოველთვის იმიტომ რომ სამოქალაქო საქმეები არ იყო ისეთი პრობლემური საქმეები როგორი პრობლემური საქმეებიც ჰქონდათ სისხლის ადვოკატებს სისხლის ადვოკატები ერთმანეთს ზურგის ტვინით ვგრძნობთ ჩვენ სანამ პირს გავაღებთ და დაველაპარაკებით მანამდე ვიცით რა პრობლემები გაგვაჩნია რა პრობლემებია სასამართლო დარბაზებში რა პრობლემებია პროკურატურაში რა პრობლემებია პოლიციაში და ჩვენ ეს ყველაზე კარგად ვიცით მე დარწმუნებული ვარ რომ ცივილისტებმა ესე არ იციან და ისინი ჩვენ ვერ გაგვიგებენ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობა არ ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას რომ ძალიან ლამაზად გაწერილი პროგრამა გქონდეს და ძალიან ლამაზი და მოდელების მსგავსი ადამიანები წარმოადგინოთ ან აღმასრულებელ საბჭოში ან ეთიკის კომისიაში ნამდვილად ეს ამას არ ნიშნავს ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე 24 საათის განმავლობაში უნდა იბრძოდეს იმისთვის რომ მისი ადვოკატი არავინ არ დაჩაგროს უნდა გააძლიეროს ადვოკატთა ასოციაცია და უნდა გაგრძელდეს კურსი რომელსაც მაგალითად სახელმწიფო აკეთებს პროკურორებთან მიმართებაში სასამართლოსთან მიმართებაში ჩვენ ყველა ვხედავთ იმას რომ ყოველდღიურად ეს ადამიანები ტრენინგდებიან დადიან უცხოეთში და ძალიან სერიოზული თანხები იხარჯება იმისთვის რომ მართლმსაჯულების ეშტო იყოს საკმაოდ ძლიერი რა ხდება ეხლა ჩვენთან ჩვენი ადვოკატთა ასოციაცია რეალურად არსებობს ჩვენი შენატანებით ხო ადვოკატები რომლებსაც შეგვაქვს საწევრო გადასახადი და ამით დღიდან დღემდე ადვოკატთა ასოციაციას გააქვს თავი ადვოკატთა ასოციაციას გააჩნია ძალიან ბევრი პრობლემა ბატონმა გაგნიძემ წეღა ნახსენა თქვა ერთ-ერთი ეს არის საპენსიო პრობლემა და არა მარტო საპენსიო პრობლემა არის ძალიან სერიოზული სოციალური პრობლემები ძალიან ბევრი ადვოკატს გზის ფულიც კი არ აქვს იმისთვის რომ ხანდისხან პროცესებზე მივიდეს ძალიან ბევრი ადვოკატს არ აქვს ოპერაციის გაკეთების შესაძლებლობა ძალიან ბევრი ადვოკატის ოჯახის წევრს აქვს პრობლემები ჩვენ ელემენტარულად დაზღვევაც კი არ აქვს და პრაქტიკულად სახელმწიფოს ხელი აქვს აღებული ადვოკატების მოვლა პატრონობაზე ჩვენ სხვა ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ თავი დავანებოთ სად ვდგავართ და რას ვაკეთებთ მაგრამ ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი ვართ იმიტომ რომ მართლმსაჯულება აბსოლუტურად წარმოუდგენელია ადვოკატის გარეშე ჩვენ ვართ ყველაზე ძლიერი კორპორაცია და ყველაზე ძლიერები შეგვიძლია გავხდეთ და ჩვენ შეგვიძლია უკარნახოთ და თამაშის წესები ჩვენ შემოვიტანოთ თუ როგორი უნდა იყოს მართლმსაჯულება თუ როგორი უნდა იყოს სასამართლო და ასე შემდეგ ამ პრობლემებს მე იმას კი არ ვამბობ რომ არსებული თქვა ბატონი ზაზა ხატიაშვილი ან არ აკეთებდა ან გაურბოდა არა ჩემო კარგებო ზაზა ხატიაშვილის დროს იყო გამოწვევები რომელსაც ის ძალიან კარგად პასუხობდა მაგრამ დღეს არის სხვა გამოწვევები ჩვენ უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება რომ რაც შეიძლება მეტი წამოვიღოთ მათგან კეთილი ინებონ და გარკვეული დაფინანსება ჩვენზეც უნდა გამოიყოს ჩვენს ადვოკატებზე და არიან ადვოკატები რომლებსაც სახლი არ გააჩნიათ კარი არ გააჩნიათ და დღიდან საღამომდე დაწანწალებენ ადვოკატები იმისთვის რომ ლუკმაპური იშოვონ ესე არ შეიძლება ჩვენ არავის არც ერთს არასდროს არ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება თუნდაც სახაზინო ადვოკატებზე. მოდი ვინმე მიკითხა რამდენს იღებენ ის გოგობიჭები, რომლებიც რუტინულ შრომას გადიან და 24 საათი ხან საგამოძიებო ორგანოებში არიან, ხან 24 საათი სასამართლოში საქმეებს ეცნობიან, ციხეებში დადიან და ასე შემდეგ. რამდენს იღებენ ეს ადამიანები დილიდან საღამომდე დაკავებულები შუაღამეზე სახლიდან გასულები, რა ანაზღაურება გააჩნიათ ამ ადამიანებს. კეთილი უნდა ინებოს სახელმწიფომ და მთელი რიგი გარანტიები უნდა შემოიტანოს იმისთვის, რომ ადვოკატის პროფესია იყოს დაცული დაფასებული და რა თქმა უნდა ანაზღაურებადი. ხალბატონო ირმა, არაერთ პრობლემაზე ისაუბრეთ, როგორ აპირებთ ამ პრობლემების შესრულებას და როდესაც თქვენ პასუხს ბრძანებთ, საშუალება გექნებათ რომ ისაუბროთ თქვენს. რაც შეეხება როგორ ვაპირებ ყველამ ძალიან მე ვსაუბრობდი წეღან რომ გაწერილი პროგრამა რომელიც ახლა ჩემს კოლეგებს საკმაოდ ფართოდ აქვს წარმოდგენილი და საკმაოდ ლამაზი სიტყვებითაც საუბრობენ მაგრამ ჩვენ ესევე ვიცით თუნდაც ხელისუფლებაში როცა მოდიან წინა საარჩევნოდ ისეთი კარგი პროგრამები აქვს წარმოდგენილი რომ აუთვალს არ ენახება მაგრამ რას ასრულებენ ეს ადამიანები თუნდაც ხელისუფლებაში და თუნდაც წინა საარჩევნოდ დარწმუნებული ვარ არც ჩემ ხარდამჭერებს არც ლევან ჯანაშიას არც დავით ასათიანის არც ლანჩავას
თავიდან ბოლომდე ეს პროგრამა არ აქვს წაკითხული, რა წერია მან. თავარი არის პრაქტიკა, პრაქტიკულობა, რომ ადვოკატისთვის რა არის მნიშვნელოვანი. ერთმა და ორმა ადვოკატმა და თუ ირმა ჭკადუა გახდა თავმჯდომარე, ირმა ჭკადუამ და ვიღაცა 10-მა კაცმა კი არ უნდა გადაწყვიტეს, რა გადაწყვიტოს, რა ჯობია 4500 ადვოკატისთვის. კეთილი უნდა ინებოს თავმჯდომარემ პრიორიტეტების განსაზღვრის დროს და მე დღეს ვსაუბრობდი ფინანსებს და სხვანაირად იყო რატომღაც ინტერპრეტირებული და როგორც უნდათ ისე გაიგეს. მე იმაზე არ ვსაუბრობ, ვინსად რამდენ მივლინებაში წავიდა და ვინ რამდენი დახარჯა. მე საერთოდ არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს გრანტები, რომლებიც მოდის და ის საწევროები, რაც ჩვენ შეგვაქვს, რამდენად მიზნობრივად იხარჯება. ჩემთვის მნიშვნელოვანია თითოეული ადვოკატისთვის რა არის უფრო საჭირბოროტო, რა უფრო აინტერესებს მას, როცა მიდის სავალდებულო ტრენინგზე, თქვა ადვოკატთა ასოციაციაში და ჩამირთავენ მონიტორს და უყურებ ადამიანს და რომელიც მესაუბრება, ესე შემიძლია ნებისმიერ YouTube-ზე ავკრიბო ნებისმიერი საკითხი და მოვისმინო. მე მინდა ცოცხალი ტრენერი, რომელსაც კითხვას დაუსმევ და ცოცხალი პროცესია, ცოცხალი ორგანიზმია ადვოკატის საქმიანობა და არა დავждები და თქვათ მონიტორზე უსმენ ადამიანს, რომელსაც ესეთი ცივი სახით მიკითხავს ადამიანი. ესე ნამდვილად არის, ყველა ადვოკატს შეუძლია წაიკითხოს და ყველა адვოკატს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თქვათ განათლება მიიღოს იმ მაინც და მაინც ადვოკატთა ასოციაციაში მიუსწრებლა და ეკრანზე მონოტონური ხმით მოსმენილი თქვათ ეთიკასთან დაკავშირებულ პრობლემებზე. ყველა ადვოკატი გამოცდას აბარებს მისი კლიენტის წინაშე. ყველა ადვოკატი არ არის აუცილებელი ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე იყო იმისთვის, რომ თქვათ რაღაცა წარმატებულ ადამიანად წარმოჩნდი. ეს ნამდვილად ესე არ არის. მე მინდა ვთქვა, რომ ადვოკატებთან, რომლებიც არიან ამ ასოციაციის წევრები, უნდა იყოს მუდმივი კომუნიკაცია თითოეულმა მათგანმა. ეს იქნება მესტიელი, იქნება ზუგდიდელი, იქნება ბათუმელი, ზესტაფონელი, ქუთაისელი, თელაველი თუ ახმეტელი, ყველა ადვოკატმა მიიღოს ის სიკეთე, რა სიკეთესაც ღებულობენ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარესთან, ან აღმასრულებელ, ან ეთიკის, ან სარევიზიო კომისიასთან დაკავშირებული პირები, ან ვიღაცის სიმპათით. ადვოკატი ჩემთვის ცუდი და კარგი არ არსებობს. ჩემი კოლეგა ყველაზე ცუდი კოლეგა, ჩემთვის ყველაზე კარგი ადამიანია და ყველაზე კარგ და ღირსეულ პროკურორს და ყველაზე კარგ და ღირსეულ მოსამართლეს მირჩევნია. ჩემთვის ეს არის მთავარი, რომ უნდა ვაიძულოთ ყველა, რომ ადვოკატებს ცეს პატივი. ადვოკატი როცა დარბაზში შედის, შეხვდნენ ისევე როგორც ხვდებიან პროკურორებსაც და როგორც ხვდებიან მოსამართლეებსაც. ადვოკატის პროფესია არ არის ხელწამოსაკრავი პროფესია და ნურავის ნუგონია, რომ ადვოკატები, რომლებიც მართლა დაუღალავად შრომობენ, დაუღალავად იღებენ პასუხისგებლობას, ადამიანები ანდობენ მათ სიცოცხლეს, მათი შვილების, მათი მეუღლეების და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, დღეს ჩვენ ვისმენთ საკმაოდ სერიოზულ ბრალდებებს და ხშირ შემთხვევაში ლანძღვასაც კი, ჩემს მიმართაც კი ბატონო გამლანძღონ, არ შეიძლება რომ ყველას ერთიანად ვიღაცა უყვარდეს, რატო უნდა უყვარდეს ირმა ჭკადუა ვიღაცას, ან რატო უნდა სძულდეს. თითოეულ ჩვენთაგანის ავტორიტეტზე მოქმედებს ჩვენი განვლილი გზა. მე ძალიან მაინტერესებს, თუ შეიძლება დავასრულებ, ძალიან მაინტერესებს, ყველამ კარგად ვიცით, ჩვენ რა რეჟიმი გამოგვიარეთ. 9 წელი, როდესაც ადვოკატები ვიდექით ქუჩაში, ვებრძოდით სისტემას. ადვოკატები იყვნენ დაკავებულები, დაპატიმრებულები, შეურაცხყოფილები, ყველაფერი ნაძალადები იყვნენ ადვოკატები, ადვოკატებზე ძალადობდნენ. სად იყვნენ ეს თავმჯდომარეობის კანდიდატები? მე მივმართავ თითოეულ მათგანს. მე არ მიყვარს ზურგს უკან ლაპარაკი და ნურავის ნუეგონება, რომ მე ზურგს უკან რომელიმე მათგანზე რაიმეს ვლაპარაკობ, მე პირდაპირ ვლაპარაკობ და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ბატონი ლანჩავა და ბატონი ასათიანი აქ არ ბრძანდებიან, არ იკადრეს. ჩვენ მოკვდავი ადამიანები ვართ ჩვეულებრივი და ისინი ჩვენ არ ვკადრობენ. ჩემო კოლეგებო, აი ესე იქნება თქვენი და მათი ურთიერთობა, თუ კი აირჩევთ მათ. არც ერთი მათგანი მერწმუნე თქვენს კომფორტზე არ იზრუნებენ. ისინი მშვიდად იქნებიან სახში და გაჭირებული ადვოკატები, როგორც ვიყავით, ისევ იქნებით. მე ვარ ჩვეულებრივი გასაგებია და გადავარდნით იმ მასის წარმომადგენელი ადვოკატი, რომელიც უმრავლესობაც არის. არც იმათზე მეტი ვარ, არც იმათზე ნაკლები არ ვარ. უბრალოდ მე მინდა ყველა ადვოკატის ჩართულობით ადვოკატთა ასოციაცია გავხადო ძლიერი კორპორაცია და არასაჭრაო კორპორაცია. მე არ მინდა რომ ადვოკატთა ასოციაცია ვიღაცამ გახლიჩოს. მე ვძულდე ვინმეს, მაგრამ ადვოკატებმა უნდა გააკეთონ სწორი არჩევანი, რაც მათთვის არის მისაღები, მათი ინტერესებისთვის არის მისაღები და სწორად უნდა განსჭრიტონ. არ არის აუცილებელი, თქვა ზაზას ამოეფაროს ირმა ჭკადუა, ან ზაზას ამოეფაროს რომელიმე მათგანი. ყველა მიიღეთ გადაწყვეტილება ჩვენი საქმეების, ჩვენი ურთიერთობების მიხედვით. ჩვენ ყავს ადამიანები, რომლებიც არ გვესალმებიან და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით, ჩემმა კოლეგებმა. ჩვენ ასევე ვიცით. დაგიბრუნდებით აუცილებლად რამდენიმე წუთში მანამდე კი სტუდიაში ბატონ ლევანთან გადავალთ და ქალბატონმა ირმამ დასვა კითხვა, სად იყავით ამ 9 წლის განმავლობაში. თქვენ და ასევე არაერთი პრობლემა ჩამოთვალა.
ვიყავით საქართველოში, მუშაობდით და ვაკეთებდით რაც შეგვეძლო იმას. პრინციპულად მე ქალბატონი ირმას პოზიციას ძალიან დიდ პატივს ვცევ, რა თქმა უნდა, ისევე როგორც პირადად მას. უბრალოდ სწორედ ამაში მდგომარეობს განსხვავებული ხედვა კანდიდატებს შორის თუ როგორ უნდა განხორციელდეს ზოგადად ყველაფერი ის, რაზედაც ეხლა ჩვენ გვაქვს საუბარი. და ამაში ცუდი არაფერია, ქალბატონი ირმა ხედავს ცოტა სხვაგვარად ამის განვითარებას, ჩვენ უყურებთ ცოტა სხვაგვარად. ჩემი ხედვა ესეთია ამ საკითხის გადაწყვეტის და პრობლემის. როდესაც უფლებების დარღვევა ხდება და როდესაც ვიღაცა გვიტევს. ასეთ შემთხვევაში ეს მოსაგერიებელი რო არის ერთი საკითხი და მეორე საკითხი, რომელიც კითხვაც აუცილებლად უნდა გაჩნდეს. რატომ ბედავს ამას? სად არის პრობლემა, ხო? პრობლემა ამ შემთხვევაში მდგომარეობს სწორედ იმ ფორმაში, რომელ ფორმაზეც ქალბატონ ირმას ეხლა ქონდა საუბარი. შეუძლებელია ერთ ადამიანზე იყოს ჩამოკიდებული და აგებული თავიდან ბოლომდე პოზიციების დაცვა. არა, პრობლემა სათავეს შეჯერებული აბსოლუტურად სხვა რაღაცას ვამბობ. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ არ არსებობს ინსტიტუციონალური მექანიზმი, რომელიც იარსებებს ადვოკატთა ასოციაციაში და იმუშავებს გამართულად. რატო აკაცობრიობას მოგონილი ორგანიზაციები, რატო ჩამოვაყალიბეთ გარკვეული ორგანიზაციული ფორმები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ სისტემამ თუ იმუშავა, ასეთ შემთხვევაში პრობლემა აღმოფხრადია. ძალიან ვეთანხმები აბსოლუტურად ქალბატონ ირმას პოზიციას, რომ ზაზა ხატიაშვილი უფლება დაცვის თვალსაზრისით აბსოლუტურად უმაღლეს დონეზე იდგა, ვერავინ ვერ შეეჯიბრება ამ ნაწილში და ასე შემდეგ. დავეთანხმები ამ პათოსში. უბრალოდ საკითხი დგას ესე, როდესაც მარტო ერთ ადამიანზეა ეს საკითხი ჩამოკიდებული. არ იმყოფება ის ერთი ადამიანი, დავუშვათ პირობითად ზაზა ხატიაშვილის საქართველოში. ადამიანია ავად არის, არ შეუძლია რაღაცა დაემართა. ამ შემთხვევაში რას ვშვებით? აქ არ შეიძლება, აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი, რომ თავმჯდომარის როლია გამორიცხული, ან ვიღაცის სუბიექტური როლია გამორიცხული. უბრალოდ ჩვენ პროგრამაში გაწერილი გვაქვს, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს. ჩვენ ვთვლით, რომ აქ უნდა არსებობდეს მუდმივმოქმედი ინსტიტუტი კომიტეტის სახით, რომელიც დაკომპლექტებული იქნება ამაში გამოცდილი ადვოკატებით, პროფესიონალი თანამშრომლებით, სხვათა შორის განვიხილავთ იმასაც, რომ ეს უნდა იყოს ანაზღაურებადი პოზიციები, რომლებიც სისტემატურ რეჟიმში იმუშავებენ ამ პრობლემატიკაზე. კერძოდ რა ფუნქციები ექნებათ? ეს იქნება როგორც სწრაფი რეაგირების და დანიშნულების ჯგუფი, როგორც კი გამოვლინდება რაიმე დარღვევა, რომ ადგილზე მოახდინონ რეაგირება, ასევე სისტემურად რომ იმუშაოს პრობლემებზე. პრობლემა რაში მდგომარეობს? საკანონმდებლო პრობლემა. რა გარანტიები შეიძლება ამასთან დაკავშირებით რო არსებობდეს ადვოკატებისათვის? საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობები აუცილებელია, საელჩოებთან ურთიერთობები აუცილებელია, ყოველ ნახევარწელიწადში ერთხელ ამის თაობაზე ანალიზის გაკეთება, ანგარიშის გამოქვეყნება აუცილებელია და ყველაფერ ამის შეჯერების შედეგად უკვე შესაბამისი საკანონმდებლო თუ სხვა ტიპის გარანტიების შექმნა იმისთვის, რომ ადვოკატის უფლებების დაცვა და დარღვევას ადგილი არ ქონდეს. თორემ ჩვენ თუ ესე ჩამოვკიდეთ ყველაფერი ერთ ადამიანზე, ასეთ შემთხვევაში მერწმუნეთ, რომ აბსოლუტურად შეუძლებელი იქნება რაღაცის გაკეთება. არ შეიძლება ვიღაცა ადამიანები ვართ, არ შეიძლება ვიღაცას ანუ 8 წლის განმავლობაში ხდებოდა ერთ ადამიანზე, ეს ყველაფერი იყო ერთ ადამიანზე დამოკიდებული. თქვენი ხედვა როგორია? დიახ, ახლა მე რა თქმა უნდა პატვის ჩემი კოლეგა ქალბატონის მოსაზრებას, ასევე ხატიაშვილი ვერ იქნება ვერც ერთ. მე რა თქმა უნდა ხატიაშვილი ვერ ვიქნები, მაგრამ მე 2009-13 წლებში ფაქტურად ადვოკატის უფლებების კომისიიდან არაერთი დაპატიმრებული ადვოკატის უფლებები დამიცვია, ესე რომ ვთქვათ, მასშტაბელი თავმჯდომარე, მაშინ ხატიაშვილი იყო თავმჯდომარე, პირველი ვადით იყო არჩეული ხატიაშვილის დავალებით. ასევე ორი ესე იგი ადვოკატის უკანონო დევნის ორი დასკვნის თანაავტორი ვარ, პატივსაცემულებო, ეს იყო გივი ევთიმიშვილი და ტარენ მურმანიშვილი, რომელიც დღევანდელმა პარლამენტმა პოლიტპატიმრების სიით გამოუშვა საფუძვლიდან, ესე ვთქვათ, და ესე ვთქვათ, მე გარკვეული წვლილი მიმიწვეს, ესე ვთქვათ, ადვოკატის უფლებების დაცვის კუთხით, ამიტომაც პატარა შევიკამათ პატივსაცემულო კოლეგას, ქალბატონ ირმას, მე ხლა შეიძლება ხატიაშვილი, მართლა ხატიაშვილი ვერ გავხდები, მაგრამ არანაკლებ დაუშვათ შეუვალი ვიქნები ადვოკატის უფლებების დაცვის კუთხით. მე შემიძლია ეს პირობა ახლა საჯაროდ დავდო აქვე. და ახლა ვინ როგორ იქნება ეს აპრიორი ახლა წინ ვიძახოთ ეს, რა თქმა უნდა, ყველას თავის შეხედულება აქვს და ჩემი აზრით არასწორია რა ვიცი. მაგრამ ყველასაც პატივი უნდა ვცეთ. ასევე ახლა ეს და ისა სად ვიყავით ამაზე თქვენ გავლოში მე მინდა კიდევ ერთი გალახსენო ქალბატონ ირმას, როდესაც 2011-12 წლებში
ესე იგი ამ ხელისუფლების წინა ხელისუფლების სისხლიანი რეჟიმის ცვლილებების ტენდენციები იყო დაწყებული ჩვენ ერთად ქალბატონ ამერიკის საელჩოსთან აქცია მოვაწყვეთ რომ ესე იგი რომ ამერიკის elchi რიჩარდ მაიერსი იყო მაშინ არის სურათები ინტერნეტში დევს გულისდეში ნამდვილად გიდასტურა მოვაშორეთ ეს სისხლიანი რეჟიმი და მისი მთელი პლაკატები ლოზუნგები და ქალბატონ.ირმაც იქ იყო ის დევნილი იყო საყეშოს რეჟიმის მხრიდან მისი შვილი იყო დაპატიმრებული რა თქმა უნდა გარკვეულწილად მეტნაკლებად ვინც ვიბრძოდით გარკვეულწინახის ქვეშ ვიყავით ასევე მე მაგალითად იმის თქვა მინდა რომ ესე იგი თქონდა ყველა აზრი გასათვალისწინებელია, მაგრამ როდესაც მაგალითად იმ შემთხვევაში რაც ბატონმა ლევანმა თქვა, ეხლა მაგალითად ერთ ადამიანზე არ უნდა იყოს ჩამოყალიბებული, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები. დიახაც და ზუსტადაც მე ეს მიკვირდა, რომ საბჭო, ეხლა როდესაც ბატონი ასათიანიც არის წევრი, საბჭო ესე იგი რას აკეთებდა იმ კუთხით, როდესაც მაგალითად მხოლოდ ბატონი ხატიაშვილი და ადვოკატებს მოუწოდა ხატიაშვილი რომ წამოდით ახლა იმ ადვოკატის პროცესებს ან იქ ესეთი ადვოკატის პროცესს დავესვათ შემდეგ იმ ადვოკატის პროცესს დავესვათ და ახლა მე როცა მაგებინებდნენ მიდიოდი და ესწრებოდი და შეიძლება დაგვარად რა თქმა უნდა თუმცა ახლა ნუ ეს კოლეგიალური თემიდან გამომდინარე თუმცა მე როგორც ახლა არც მართლ გულში არ ვიყავი და არც ბოლო 4 წელი ადვოკატის უფლებების კომისიაში არ ვიყავი პატიცემ ეხლა ზუსტად ესა ზუსტად იქ სადაც ხატიაშვილი და ბოლო თვეებში რომ გააქტიურდები ეს უკვე ნიშნავს ესე ვთქვათ მე ახლა ეს უკვე ნიშნავს იმას რომ შეიძლება ვთქვათ ფარისეულობა დავარქვათ რომ იცით რა მარტო არჩევნებზე მახსენდები პატიცემო კოლეგავ და შემდეგ ის გულისხმობთ ბოლო თვეებში ანუ არ ვიცი ახლა ყველამ თავის გულში ჩაიხილოს რა ვიცი მე იმის თქვა მინდა რომ ტყვილი არ დაიმალება და კიდევ ვიმეორებ ნუ ეს დღევანდელი კანდიდატის ერთ-ერთი კანდიდატზე შეიძლება ითქვას რომელიც ფაქტურად ადვოკატის პროცესებზე ფაქტურად იშვიათად რჩებოდა და ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩნდებოდა შეიძლება ითქვას ნუ ახლა ამ შემთხვევაში ბატონი ხატიაშვილის მიერ წარდგენილ პატიცემო კანდიდატზე მაქვს ვლაპარაკი რომელსაც რა თქმა უნდა თუ ის გახდება თავმჯდომარე და მიმიწევს ყოველის მიხმარები ჩემი ხედვები და ჩემი ადვოკატების გასაუბროთ დავით ასათიანის დიახ ნუ ხა სამწუხაროა აქ რო არ არის ეს ელემენტარულად ეს ელემენტი ხა თუ აქ არ არის ეს ტელეფონის ჩართვა მაინც ქონოდა იქნებ ჩვენ ვცერებთ მის რა თქმა უნდა ასევე რა თქმა უნდა ეს თავმჯდომარე გახდება ბატონი ჯანაშია ჭკადუა თუ სხვა ყველას გვერდში დაუდგები ჩემი ასე ვთქვათ რესურსები და ჩემი შეძლებებით ყველას წარმატება მინდა უსურვო გასაგებია ქალბატონ.ირმა არაერთი ბრალდება გაისმა თქვენი მისამართით დღეს რომ თქვენ ხართ საპროკურორო საბჭოს წევრი ეს გახდა ერთ-ერთი ბრალდების მიზეზი თქვენი კანდიდატურა მიუღებლად მიაჩნიათ განცხადებები გაკეთდა ერთ-ერთი მათგანი ამბობს რომ თქვენი არჩევის შემთხვევაში ადვოკატთა ასოციაცია გახდება პროკურატურის ფილიალი რა შეგიძლიათ უპასუხოთ ამ ადამიანების ბრალდებებს რატომ კეთდება მსგავსი სახის განცხადებები მე ვფიქრობ რომ ამას ფიქრობს ერთეული ადამიანები შეიძლება ძალიან ბევრი ფიქრობს მაგრამ ყველამ საკუთარ გულში ჩაიხედოს ბატონი გაგნიძე რომელზეც საუბრობდა ეხლა რომ ბოლო პროცესებზე გამოჩნდნენ მე შემიძლია სამაგალითო დავიღო და სხვათა შორის წინა საარჩევნოდ გამოიყვანეს ბატონი გიორგი მდინარაძის ცემის ფაქტი როდესაც მას პოლიციასთან ინციდენტი მოუვიდა პირველი ვიყავი მე რომელიც საავადმყოფოში მივედი პირველი ვიყავი რომელმაც მე განცხადებები გავაკეთე და პირველი ვიყავი რომელიც შემდგომ აღკვეთღონისძიებაზე ლამის პოლიციელების თავდაცვის ობიექტი გავხდი, მაგრამ მე ამით არ მისპეკულაცია, ეს ჩვენი ვალდებულებაა, რომ ჩვენი კოლეგები დავიცვათ და ჩვენი კოლეგების გვერდით ვიყოთ. ეს ჩვენი ვალდებულება არავის არ ვაყვედრი და ვერც ტელეკამერების წინ გამოსაჩენად პროცესებზე ვერ ვივლი. ამის გარანტიას ნამდვილად გაძლევთ, მაგრამ მე ყველგან ვიქნები, სადაც ადვოკატს ღმერთმა დაიფაროს, რომ ჩემი არჩევის შემთხვევაში რომელიმე ადვოკატს პრობლემა შეექმნას. მე ვფიქრობ, რომ ვერც გაბედავს ვერავინ
ისეთი ბაზა დატოვა ზაზა ხატიაშვილმა და მერწმუნეთ რომ ჩვენ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით ამ კურსს. ეხლა რაც შეეხება ჩემს საპროკურორო საბჭოს წევრობას. საპროკურორო საბჭოში მე წარდგენილი ვიყავი საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის სახელით, მაგრამ მათ რო წარმადგინეს ეს არ ნიშნავდა არაფერს, ვინაიდან შემდგომ პარლამენტში მოხდა ჩემი კანდიდატურის განხილვა და პარლამენტში 82 ხმით ვიქენი არჩეული. ეხლა რაც შეეხება საპროკურორო საბჭოს, საერთოდ ფუნქცია საპროკურორო საბჭოს წევრი რას აკეთებს? იმ შემთხვევაში თუ კი მე ამირჩევენ, მე რა თქმა უნდა დავტოვებ საპროკურორო საბჭოს და ჩემი კოლეგა შემდგომ ვინც იქნება, ისინი კარგად დაინახავენ რა უფლება მოსილებებით არის აღჭურვილი. ეს შეიქმნა პრაქტიკულად მთავარი პროკურორის არჩევნებისთვის და მისი უფლება მოსილებები მთავრდება სად? წელიწადში ორჯერ, 6 თვეში ერთხელ ვისმენთ ანგარიშს მთავარი პროკურორის. აი ეს არის საპროკურორო საბჭოს წევრის უფლება მოსილება. მე არ გავაგრძელებ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გამოვიდნენ ის ადამიანები, რომლებიც ამ ბრალდებას მიყენებენ და თქვენ ჩემზე მეტი რა გააკეთეს პროკურატურასთან ბრძოლით, ჩემზე მეტი რა გააკეთეს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ბრძოლით და ჩემზე მეტი რა გააკეთეს ნებისმიერი ადვოკატის გვერდზე დგომით. სად იყვნენ მე არც ერთი მათგანი არ მახსოვს ჩემს გვერდით, როცა ჩვენ 13 გრადუსიან ყინვაში მიტინგიდან მიტინგზე დავდიოდით და ადვოკატებიდან ადვოკატებზე დავდიოდით პროცესიდან პროცესში და ციხეებში ვინახულებდით მათ. სად იყვნენ ეს ადამიანები? იქნებ არ გაქვთ თქვენ შესაძლებლობა ამოვიღოთ და ვაჩვენოთ ფოტოკოლაჟი ჩვენს კოლეგებს და თუნდაც მაყურებელს. თუ გახსოვთ რომელიმეს განცხადება მე არ მახსენდება არც ერთის, არც ლანჩავას განცხადება, არც ასათიანის განცხადება. ასათიანი ძალიან კარგად გრძნობს თავს, იმიტომ რომ წინ უყენია ზაზა ხატიაშვილი. ზაზა ხატიაშვილი ყველამ ვიცით რომ არის საოცრად კარგი უფლებადამცველი და ადვოკატებისთვის ყველაფერს აკეთებს, ის ყოველთვის დგას უკან. ვინ იცნობდა დავით ასათიანს, საერთოდ იქნება მითხრათ ბოლოს რო დაიწყო პოზიორობა და რო გამოჩნდა ტელევიზორში და ბატონ ყარადაშვილზე არ მინდა ეს კანდიდატურა. თუ შეიძლება, თუ ეს მისი უფლება, მას აქვს უფლება ყავდეს მისი რჩეული, მაგრამ არ შეიძლება არათანაბარ პირობებში ჩააყენოს სხვა კანდიდატები. რას გულისხმობ ამაში? ყველამ ძალიან კარგად იცის, ყველა ადვოკატმა, რომელი მე არ ჩავსულა არც ერთ რეგიონში, მაგრამ ბატონი.ლევან ჯანაშია იყო ჩასული, ბატონი ლანჩავა იყო ჩასული, ბატონი ებრალიძე იყო ჩასული, არ ვიცი ბატონი გაგნიძე იყო თუ არა, მაგრამ რომელიმე მათგანს ბატონი ხატიაშვილი ახლდა, ბატონი ხატიაშვილი იქნებოდა ბოლომდე ობიექტური, თუ კი როგორც ის იდგა დათო ასათიანის გვერდით თითოეულ კანდიდატს ან გაყოლოდა ესე გვერდში დგომოდა ან გაეკეთებინა განცხადება უბრალოდ რომ მე ამ კანდიდატს ვაძლევ ჩემს ერთ ხმას მოკრძალებულს, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ყველგან ესე ხელი-ხელ ჩაყიდებული რეგიონი და რეგიონში ატარო. მაგრამ ჩვენ ადვოკატები ვართ, ინტელექტუალი ადამიანები, ძალიან კარგად ვიცით ყველაფერი, ვის უკან ვინ დგას და საერთოდ ვინ ვართ. აქედან გამომდინარე ადვოკატებმა თვითონ უნდა გააკეთონ, მიიღონ გადაწყვეტილება. მერწმუნეთ რომ ჩემთვის წაგება არაფერს არ ნიშნავს. მე წაგებას მიჩვეული ვარ 9 წლის განმავლობაში სუწაგებული დავდიოდით და სუვომობდით. ეს წაგება იმათვის არის ტრაგედია, ვისაც გონია რომ უკვე ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეა, დააკომპლექტა კომისიები, თავმჯდომარეები, ეს კიდე ცალკე დაპირებაა წინა საარჩევნოდ, რაც არ შეიძლება და კანონში ცალსახად წერია, რომ კომიტეტის თავმჯდომარეობა მხოლოდ და მხოლოდ აღმასრულებელი საბჭოს წევრებმა შეიძლება. და რომელი კანდიდატები დაპირდნენ ამას, ქალბატონო.ირმა? ყველასთვის ცნობილია, მე უბრალოდ გვარები და სახელები არ მინდა გამოვყო, იმიტომ რომ დღეს განსაკუთრებული თავდასხმის ობიექტი გავხდი. 1 წლის განმავლობაში ბატონი ასათიანი წინასაარჩევნო პროპაგანდას ეწევა და მას ამის უფლება აქვს და ის აქვე მინდა ვთქვა, რომ ძალიან ღირსეული ადამიანია. ჩვენ ამ რეჟიმში შეიძლება ჩვენ პროცესები საბჭოს ხდომებზეც ბევრი გვიკამათია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ერთმანეთის მტრები ვართ, ღმერთმა დაგვიფაროს. თითოეული მათგანი მიყვარს, თითოეული მათგანი ჩემი მეგობარია, მაგრამ როცა ერთმანეთს უყურებთ, თვალებში უნდა შევხედოთ და რასაც ვლაპარაკობთ, იმისი უნდა გვჯეროდეს. რასაც ერთმანეთს ვეუბნებით, იმისი უნდა გვჯეროდეს და რასაც ვპირდებით ჩვენს ამომრჩეველს, ჩვენს კოლეგებს, რომლებსაც ძალიან კარგად ვიცით, რომ იციან, რასაც ვპირდებით, ის მართალია თუ არ არის მართალი. ეს ძალიან კარგად უნდა გაიაზროს თითოეულმა მათგანმა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე დამარცხება ჩემთვის ტრაგედიას არ წარმოადგენს. დამარცხება წარმოადგენს ტრაგედიას იმათვის, ვინც უკვე ტაშს უკრავს, ვისაც ფან-კლუბები აქვს შექმნილი და ლანძღვაგინებაზე არიან გადასული სხვა კანდიდატების. რამდენიც უნდათ, იმდენი მლანძღონ. მე ამირჩევენ თუ არ ამირჩევენ, ჩემი ცხოვრების სტილია ვიყო ადამიანთან ყოველთვის, როცა მას პრობლემა აქვს და როცა მას უჭირს. ეს ჩემი კოლეგა იქნება თუ არ იქნება, ეს ასე იყო და მე ამას ესე გავაგრძელებ, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ ეს არის სწორი.
გასაგებია. მაშინ არ დავეთახო ქავადონო იმას, დიახაც სამწუხაროდ ბატონი ხათეიშვილის რესურსებით სამგლოს ამჟამად ბატონი ასათიანი ეს დაკონკრეტება მინდა. გასაგებია. ახლა სარეკლამო ჭრის დროა ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და ზაზა ხატიაშვილის კომენტარს, ვრცელ კომენტარს მოვისმენთ. გიკითხავთ ლექციებს და ნოტაციებს ნაციონალური მოძრაობა, გილოცავთ ქართული ოცნება, თქვენ ეს დაიმსახურეთ. აი მოზარდი რას ხედავს ჩვენს ქვეყანაში, ახალგაზრდა კაცი რას ხედავს ჩვენს ქვეყანაში. გნებავთ დასრული რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მოზარდებზე აქცენტი ცხადია, განსაკუთრებულად გასაკეთებელია მათი ასაკობრივი მდგომარეობის დაგამო. რას ხედავს? ვერაფერს კარგს ვერ ხედავს. ტყვილი, უგაუგებარი ხელისუფლება, უფრო მტერი ვიდრე მეგობარი საზოგადოების და ადამიანების, ვინც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობს და ყოველდღიური მკაფიო და სასტიკი უსამართლობა ყველა საკითხში და ყველაფერში. აი, რას ხედავ მე პირადად ადამარ შაინეს, რას დასრული ადამიანი, პარლამენტის წევრი, რას ხედავ მე პარლამენტის დარბაზში. ბატონი ბოკერია გვიზის აგერ, დეპუტატია. მოგესალმებით. თქვენ აქ არ უნდა იჯდეთ, ბატონო ბოკერია, თქვენ იცით ეს თუ არა. და იცით რა იქნებოდა შესანიშნავი ფაქტი ამ შენობაში პარლამენტისა, რომ აქ დავიწყოთ ჩვენ სამართლიანობის აღდგენა და სიმართლის თქმა და სინდისიერი მოქმედება. იცით რა იქნებოდა კარგი? თქვენ რო აი ამ ტრიბუნაზე ამობძანდეთ, ბოდიში მოუხადოთ სრულიად საქართველოს იმ 9 წლის განმავლობაში, რაც ჩაიდინეთ ამ ქვეყანაში, დადოთ მანდატი თქვენი აი აქ, წახვიდეთ სახლში. რამოდენიმე დღეში ეს თქვენი გასაკეთებელი საქმეა, თქვენი პირადად, როგორც ადამიანის ერთის. რამოდენიმე დღეში აი ამათმა მინისტრებმა, საქართველოს მინისტრები რო ქვია, სიამდილეში ქართული ოცნების მინისტრები როა, თქვენთან უნდა მოვიდნენ საბრალდებო დასკვნით, რომელიც დიდი ხანია დაწერილი უნდა გქონდეთ. თქვენ რო ამას იძახით, მივესალმებით თქვენ ამ ძახილს და მივმართავ ქართულ ოცნებას. როდემდე ვიცხოვროთ ასე, ბატონებო? როდემდე ვიცხოვროთ ჩვენ ასე? თქვენ და თქვენი მეგობარი ლომაია, რომ განსაკუთრებულად თავს დაესხით ჩვენი განათლების და მეცნიერების დარგს, ნუ ეს ყოველთავად ცნობილია და დღემდე მე მგონი რეფორმები კი არა, ამ დარგში სრული კატასტროფა და გრევა მიმდინარეობს დღემდე ასე. ეხლა რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ მთავრობის სტრუქტურის რეფორმირებას და გადახალისებას და ამავდროულად და ამავდროულად. იმიტომ ხომ არა, რომ საარჩევნო კოდექსი ისეთი მიიღო, რომ გაასწრო და გადაასწრო სააკაშვილის რეჟიმის დროს კოდექს საარჩევნოს. უარესი კოდექსი მიიღეთ ბატონებო თქვენ და ჯიბეში ჩაიდეთ ეს კოდექსი. იმიტომ ხომ არა, რომ ჯიბეში ჩაიდეთ ყოვლად უვარგისი კონსტიტუცია. იმიტომ ხომ არა, რომ 2%-იან ეგრეთ წოდებულ პოლიტიკურ პარტიას აი აქ როზის ბევრი 1-2 კიდე გაიყავით. დაუწერეთ 10% ხელოვნურად და აბსოლუტურად გამიზნულად და უსამართლოდ. იმიტომ ხომ არა, რომ ჯერ ბონუსები შემოგთავაზეთ და გვეუბნებოდი და გვიმტკიცებდით, ეს რა კაი რაღაცაა. და ეხლა უკვე რა შვები თქვენ? ბონუსები უკან მიგაქვთ და ამაზეც გვეუბნებით რა კარგი არისო? ეს არის ძირითადი თემა ქვეყანაში. ჩვენ ცხოვრობთ ძალიან უსამართლოდ. და უსამართლობას უმატებთ ყოველ დღე ახალ უსამართლობას. ეს ყველაფერი აღიბეჭდება ჩვენ საზოგადოებაში, საზოგადოება დადის უკიდურესად გაღიზიანებული, აგრესიული ხდება, არანაირი ნდობა მთავრობისადმი, პარლამენტისადმი უკვე აღარ დარჩა, საერთოდ აღარ დარჩა, არანაირი ნდობა.
და ეს არის ფორმალური და ადეკვატური პარლამენტი და ეს არის აბსოლუტურად ეგოისტური ძრახვები და მიზნები და ამოცანებით დაკავებული ქვეყნის ეგრეთ წოდებული მთავრობა. უფასო სოციალური რეკლამა ობიექტივის ეთერში. გამარჯობა, მე ვარ ნათია მაზანაშვილი, მედია კავშირი ობიექტივის ჟურნალისტი და საქველმოქმედო ფონდ ობიექტივის ერთ-ერთი დამფუძნებელი. საქველმოქმედო ფონდი ობიექტივი 8 თვის განმავლობაში 34 მუნიციპალიტეტში და 3 თვითმმართველ ქალაქში 700-ზე მეტ ოჯახს დაეხმარა, რომლებსაც სახელმწიფომ სოციალური დახმარება უსამართლოდ მოუხსნა. ობიექტივის სიუჟეტების საპასუხოდ ხელისუფლება იძულებული გახდა 60-მდე ოჯახისთვის აღედგინა სოციალური დახმარება. ობიექტივი კი კვლავ აგრძელებს ამ ადამიანებისთვის ბრძოლას, რათა ხელისუფლების ყურადღება მიიპყროს. საქველმოქმედო ფონდმა მოკლე დროში მოიპოვა საზოგადოების ნდობა. ფონდში 1, 5 და 10 ლარს რიცხავს ასეულობით ჩვენი თანამოქალაქე. სოციალური დახმარება სახელმწიფომ 10,000-ობით ოჯახს უსამართლოდ და უმიზეზოდ მოუხსნა. ხელისუფლება სიღარიბის დაძლევაზე არ საუბრობს, მეტიც სიღარიბის არსებობას არ აღიარებს და გვეუბნებიან, რომ საქართველოს სიღარიბე დაძლია. მოსახლეობა კი შიმშილის ზღვარზეა. უამრავმა ადამიანმა არ იცის შვილები როგორ გამოკვებოს. ჩვენ შემოწირული თანხებით 8 ტონამდე პროდუქტი, 10,000-ზე მეტი პირველადი მოხმარების მედიკამენტი და ტანსაცმელი დავარიგეთ. ჩვენ ობიექტივის ჟურნალისტები საქველმოქმედო ფონდში გავერთიანდით იმათ დასახმარებლად, ვისაც სახელმწიფომ სოციალური დახმარება უსამართლოდ მოუხსნა. საქველმოქმედო ფონდი თქვენთან, საზოგადოებასთან ერთად აგრძელებს გაჭირვებული ოჯახების თანადგომას. შემოგვიერთდით, რათა ერთად დავამარცხოთ შიმშილი საქართველოში. ბრუნდებით ღია ეთერში და განვაგრძობთ გადაცემას. ჩვენ მოვისმინეთ ზაზა ხატიაშვილის მისამართით არაერთი ბრალდება. ახლა კი შეგვიძლია ზაზა ხატიაშვილის ვრცელი ინტერვიუ მოვისმინოთ. ესეთი უპრეცედენტო გამჭვირვალე არჩევნები ეხლა რო ტარდება ადვოკატთა ასოციაციაში ისტორიას არ ახსოვს, ვინაიდან იმ კანდიდატებმა, ვინც რამოდენიმე თვეა აწარმოებენ საარჩევნო კამპანიას, მიმართეს ადვოკატთა ასოციაციას და მოითხოვეს ბიულეტენების დამოწმება თავისი ბეჭდით. ეხლა ეს რას ნიშნავს? თქვათ ჩალვა ნათელაშვილმა ოპოზიციურმა პარტიამ მიმართოს ცენტრალურ საარჩევნო კამპანიის კომისიას და მოსთხოვოს მას საკუთარი ლეიბორისტული პარტიის ბეჭდებით ბიულეტენების დამოწმება ყველა უბანზე. ესეთი რამ გაგიგია თქვენსადმე? არა, ზაზა ხატიაშვილმა კი თქვათ კი, ოღონ კანდიდატებს არ დარჩეთ კითხვის ნიშნები, რეგლამენტი შევიტანეთ ცვლილება, ყველა კანდიდატს, მათ შორის ირმა ჭკადუას 5 დღით ადრე და ბატონ ებრალიძეს მივეცით უფლება მოემართა ადვოკატთა ასოციაციისთვის განცხადებით საკუთარი ბეჭდით ბიულეტენის დამოწმების თაობაზე. ესეთი რამ სადმე გაგიგიათ, არ ყოფილა ესეთი რამ. მოგმართა 5 კანდიდატმა თავმჯდომარეობის, რომ სურთ ხვალ დაამოწმონ საკუთარი ბეჭდით, რომელ ბეჭედსაც უნდა დაამზადებენ ბიულეტენი. ამაზე წავედით, რომ არის ფიქრონ, რომ იცი რა, მე ბიულეტენები გავაყალბე. შემდეგ 22 სადამკვირვებლო რა ქვია ორგანიზაციამ შემოიტანა განცხადება, 22-ვე გავატარეთ რეგისტრაციაში, 44 კაცი დააკვირდება. სამანდატო კომისიაში მოითხოვეს 1/3-ო, ადრე თავმჯდომარე ნიშნავდა, ჩვენ დავაკომპლექტეთო. შემოსულია 4 თავმჯდომარეობის კანდიდატურა განცხადება სამანდატო კომისიას, იმ ხალხით ვაკომპლექტებთ. ასეთი გამჭირვალება ხალხო მითხარით, სადმე რომელიმე თავმჯდომარეს თუ გაუკეთებია და ბოდიშს მოიხდი. ეხლა ირმა ჭკადუას და ებრალიძეს მიუხედავად იმისა, რომ ირმა ჭკადუა მონაწილეობდა დამტკიცებაში, განცხადება არ შემოუტანიათ დამოწმებაზე ბიულეტენების, განცხადება არ შემოუტანიათ სამანდატო კომისიაში წევრის დანიშვნაზე. სხვა კანდიდატებმა შემოიტანეს. მე რა შუაში ვარ ხალხო იმასთან, თუ ირმა ჭკადუამ და ებრალიძემ რეგლამენტის თანახმად არ შემოიტანეს და არ დამოწმეს. ერთი ეს, არა გამჭირვალებაზეა ლაპარაკი. მეორე,
მე ვარ თავმჯდომარე, რომელმაც ჩავიბარე გაპარტახებული ადვოკატთა ასოციაცია სამოთახიან ბინაში. არა მიღია დანამატი, არა მიღია პრემია. საკუთარი სამსახურებრივი მანქანა გავყიდე და დავდივარ მეტროთი ან ჩემ მანქანით. 1 ლარი არ დამეხარჯია. ყველაფერს ვახმარდი ასოციაციის განვითარებას. რატომ არის რამოდენიმე ოფისი თბილისში? ეს ოფისი და ამის წინ არის, ამის 15 მეტრში არის სასწავლო ცენტრი. ქუთაისში არის ოფისი 2 სართულიანი, ბათუმში 2 სართულიანი ოფისი. ყველა კანდიდატს უთხარით თავმჯდომარეობის, თქვენ გაქვთ საშუალება ადვოკატთა ასოციაციას დაუკავშიროთ. ყველა ადვოკატთან მოითხოვოთ შეხვედრა და ადვოკატთა ასოციაცია უზრუნველყოფს ჩვენ ოფისებში ადვოკატებთან შეხვედრა. ბატონმა ლევან ჯანაშიამ ისარგებლა ამ უფლებით. რამოდენიმეჯერ ადვოკატთა ასოციაციის ოფისებში მოითხოვა მან შეხვედრა მივეცით. სხვა კანდიდატებიდან განცხადება არ შემოსულა. დღეს ქალბატონმა მაგ ჩაატარა პრესკონფერენცია, ხვალეს აქ ატარებს პრესკონფერენციას. ჩვენ რა უფლება გვაქვს? ან მე რა უფლება მაქვს? რა მორალური უფლება მაქვს? ვინმეს მოუნდეს აქ პრესკონფერენციის ჩატარება? თუნდა მე მაგინოს, მლანძღოს და მე უთხრა ვიცი რა შენ ჩემი ისახარ ოპოზიცია და არ შემოგიშვებ. ყველას შეეძლო ჩემო კარგო, ნებისმიერ დროს ადვოკატთა ასოციაციის აპარატი გამოეყენებინა კანდიდატის სასარგებლოდ. ეს გააკეთა მარტო ლევან ჯანაშიამ. სხვა ასევე გააკეთა ბატონმა დავით ლანჩავამ, რომელმაც თქვა კლიპი ჩაწერა და სასწავლო ცენტრის შენობა მოუნდა. არავინ არ შეგვიწყუდავს. ირმა ჭკადუამ 1 კვირის წინ დაიწყო საარჩევნო კამპანია. ვინ უშლიდა ხელს ხალხო 2 თვით ადრე ეწარმოებინა საარჩევნო კამპანია და ეწარმოებინა ადვოკატებთან შეხვედრა. ასათიანი ლანჩავა და ებრალიძე და რა ქვია ჯანაშია ეს 4 კანდიდატი 2 თვე ატარებს საარჩევნო კამპანიას. რა თქმა უნდა მათ აქ დაახლოებით უკვე 50 შეხვედრა ადვოკატებთან გაკეთებული. მე არ ვიცოდი რომ ქალბატონ.ირმა რო კენცი ყრიდა. ჩემთვის ეს იყო სენსაცია. ყველა კანდიდატს მეგობარო ყავს თავისი აღმასრულებელი საბჭო. მე რო გავხდი თავმჯდომარე, წარვადგინე 11 კაცი აღმასრულებელი საბჭოში. ეს ეხება საქართველოს პარლამენტის არჩევნებში, ხო? აღმასრულებელი საბჭო არის პარლამენტი, ანუ მართველი ორგანოა. თავმჯდომარესთან ერთად. ეხლა თავმჯდომარე როცა წარადგენს კანდიდატურას, წარადგენს აღმასრულებელი საბჭოს 11 კანდიდატს, წარადგენს ეთიკის კომისიაში თავის გუნდის 15 კანდიდატს და სარევიზიოში 5 კანდიდატს. ყველა ესე იქცევა. ჩვენც ასე ვიქცეოდით, როდესაც მე კენც ვიყრიდი. ყველა ესე იქცევა. აბა თუ გუნდი არ დაასახელა თავმჯდომარეობის კანდიდატმა, თუ გუნდი არ დაასახელა, მე ხმა რანაირად მივცე? მე ხუნა ვიცოდე რომ ადვოკატთა ასოციაციაში მოდის საკმაოდ სერიოზული გუნდი. ეს კაცი გახდეს თავმჯდომარე და შემდეგ ისეთ წევრები მოიყვანოს, ჩემთვის მიუღებელია. ამას აკეთებს მსოფლიოში ყველა ცივილიზებული ადამიანი, რომელიც კენც იყრის. თავის გუნდს წინასწარ წარუდგენს საზოგადოებას. თავისი ეხლა პირადი მცველებით და ტაშისყრელებით რო დაეკომპლექტებინა, ხო ვინმეს? ეკნებოდა რეაქცია, ხო? ადამიანებმა ყველამ ლანჩავამ, რა ქვია, ჯანაშიამ, ასათიანმა, რომლებმაც დაიწყეს კამპანია, ყველამ წარადგინა თავისი გუნდი და ეუბნებიან ხალხო, რომ ჩვენ რო შეგისრულოთ დანაპირები, გუნდს უნდა მიცეთ ხმა, იმიტომ რომ მე თავმჯდომარე გავხდე და აღმასრულებელი საბჭოში ოპოზიცია მეჯდეს, მე ჩემ პროგრამას ხო ვერ განვახორციელებ. ანუ ეს იმდენად სასაცილო ბრალდება, რომ ამას საუბარიც არ შეიძლება. კაც როგორ აუკრძალა რომ ჩემი გუნდი წევრები წინასწარ არ დაასახელო. ეგეთი ადამიანი მითხარით თქვენ, რომელიც წარადგენს თავის თავს და გუნდს არ ასახელებს. ეგეთი რამ გამორიცხულია. ეს არის არასერიოზული მithკომა საქმისად. რაც შეეხება მეორე, რაც შეეხება ადამიანების მარშრუტით მოყვანა. მე თავმჯდომარეობის კანდიდატი არა ვარ. დავით ასათიანს რამოდენიმეჯერ ვახდი შეხვედრაზე, ეგეთი რამე არ მინახავს მე. ან ადვოკატები რანაირად უნდა მოიყვანო შეხვედრაზე, რა ქვია, მარშრუტით, როცა იმ დღით არჩევნები არ არის დანიშნული. შეიძლება ადამიანებმა თქვათ ადვოკატები მოდიან ქუთაისიდან, დაიქირავეს მარშრუტკა. აბა ფეხით ხო ვერ წამოვლენ ხალხო. თქვათ დაიქირა, თავს მატარებლის ბილეთი აიღეს. აქ ლაპარაკია მე არა უნდა ასოციაციამ ადმინისტრაციული რესურსი გამოყენებით, არ უნდა დაიქირავოს ავტობუსი და ვიღაც კანდიდატის სასარგებლოდ არ უნდა ჩამოიყვანოს. თუ ეს დაფიქსირდება, მაშინ ზაზახატიაშვილი ჩავიდნენ ადმინისტრაციულ დარღვევას
და სავარაუდოდ სისხლის ამართლის დანაშაულს, რომ ადვოკატთა ასოციაციის სახსრები გამოვიყენე ვიღაც ადამიანის სასარგებლოდ. თუ ეს მოხდება, იქნება ამტკიცებულა. ანუ ეს ჩემზე შეიძლება იყოს ეს ბრალდება, თუ მე ამას გავაკეთებ. თქვათ მე ურეკავ ეხლა მარშრუტი წყოს და ფულს ურიცხავ ასოციაციიდან, შენ ჩამოყვალ და მიცემ თქვათ ირმა ჭკადუას ხმას. ეს თუ დაფიქსირდება, მაშინ მე ამ ბრალდებებს მივიღებ. ჩვენ მოვისმინეთ ზაზა ხატიაშვილის პოზიცია და თქვენ სამივეს გაქვთ საშუალება რომ მას უპასუხოთ საკმაოდ მწვავე იყო ზაზა ხატიაშვილი. ქალბატონო ირმა, კითხვით გადმოვალ თქვენთან. რა შეგიძლიათ უპასუხოთ ზაზა ხატიაშვილს არაერთხელ გასცენად? ასევე მან თქვა რომ თქვენ რეგლამენტის მიხედვით არ გამოიყენეთ ის დრო განცხადების შესატანად. და ასევე არ გამოვიყენე არა, არც ბეჭედი არა მაქვს, არც დამკვირვებელი არა მყავს. მათ რომ მილიონობით ყავთ ძალიან ბევრი, მე მაქვს იმედი იმისი, რომ ადვოკატები არ მოტყუდებიან, მე მაქვს იმედი იმისი, რომ აზრად არ მოუვა არავის, რომ გააყალბოს არჩევნები. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჩემი ბეჭდით რომ მივიდე და ვამოწმო ბიულეტენები. ხო წარმოგიდგენიათ, რამდენი კანდიდატია, რამდენი ბეჭედია და შეიძლება 3 დღე გაგრძელდეს არჩევნები და ყველამ რომ ბეჭდები ურტყას. რატო უნდა მოგინდეს? ესე იგი, სადღაც უშვებ, რომ პრობლემა შეიძლება იყოს, რომ კანდიდატებს ეჭვი გაუჩნდათ, რომ საკუთარი ბეჭდით ბიულეტენები დაამოწმონ. მე მგონია რომ ეს ძალიან სასაცილოა. ბატონი ჯანაშია დამეთანხმება ალბათ და ბატონი ებრალიძეც ესწრებოდა ბოლო წინას ებრალიძე შემოგვიერთდება ჩვენ რამდენიმე დიახ, ბოლოს წინას ხდომაზე. ბატონო.ლევან, თუ არ ვწდები ესე იყო, სადაც ბატონმა ებრალიძემ დღის წესრიგში დასვა სხვათა შორის საკითხი, რომ კარგი იქნებოდა თუ კი ადვოკატთა ასოციაცია გამოყოფს ტრანსპორტის ფულს იმისთვის, რომ რეგიონებიდან ჩამოვიდნენ ადვოკატებიო. და სხვათა შორის ეს ძალიან ნორმალურია, ძალიან კარგია, ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ ძალიან მოკლედ დაასრულეთ და შემდეგ უკვე ამ ადამიანებთან გადავალთ. აუცილებლად და ამიტომ მინდა რომ ეხლა ბატონმა ზაზამ რაც თქვა, რომ თურმე ესეთი საუბარი არ ყოფილა, რომ ვინმეს მხარს უჭერს, პირდაპირ იმ სხდომაზევე ბატონმა ზაზამ განაცხადა, რომ იგივე განაცხადა, რომ მე რო ჩამოვიყვანო, იტყვიანო, რომ ზაზას იმას ასათიან ჩამოუყვანეო და სხვათა შორის მე იქვე ვთქვი, რომ ბატონო ზაზა მაინც ამბობენ მეთქი, რომ თქვენ ესე ლობირებთ თქო ასათიანს და ერთით მეც იტყვიან თუ ერთით ნაკლებს, ამასში პრობლემა არ არის მეთქი. და პირიქით კარგი იქნება თქო და იქვე ბატონმა ასათიანმა განაცხადა, რომ ყველას მოყავს მისი მომხრეო. ასე რომ ეხლა საუბარი იმაზე, რომ ვინ სადღაც რაღაცას დაიქირავებს, მოდი ნუ დამაწვილმანებენ და ძალიან შორს ნუ წამიყვანენ და ნუ რავის ნუ გონია, რომ ან ქუთაისში, ან ბათუმში, ან ზუგდიდში მე ჩემი მეგობრები და ჩემი ჯგუფელები არ მყავს. ყველგან ძალიან კარგად ვიცი ვის ვინ როგორი მარშრუტით მოყავს და ვისთან როგორი მოლაპარაკება. მეუბნოდ არ მინდა მათ აუყვე, თუ შეიძლება დავას მე არ მინტერობ ხა ბატონი ზაზა ოპონირებას ვერ გვიწევდა, ჩაწერილი იყო ინტერვიუ, სადაც ყოველ მეორე სიტყვაში ირმა ჭკადუას ახსენებდა. ირმა ჭკადუამ დიახ, ერთი კვირაც არ დამიწყია, დღეს გავაკეთე პირველი განცხადება. და საჯარო სივრცეში, მედია საჯარო სივრცეში დღეს პირველად გახდა აქტუალური ადვოკატთა ასოციაციის არჩევნები, თორე ყველა ვხედავთ განსაკუთრებით აუცილებლად გექნება თქვენ კიდევ სიტყვის საშუალება. ერთი წუთი თუ შეიძლება დავასრულო. ანუ Facebook-თან ზიან კანდიდატები და კანდიდატების უკან სხვა ადამიანები და ერთმანეთის ლანძღვით არიან დაკავებული. ირმა ჭკადუა არც Facebook-თან არ დაჯდება, არც არავის არ გალანძღავს ზურგს უკან. ირმა ჭკადუა რასაც ფიქრობს, იმას ამბობს საჯაროდ. განსაკუთრებია. ახლა რაც შეეხება სტუმარს ის გველოდება, ამიტომ თქვენ მოგცემთ აუცილებლად საშუალებას რომ თქვათ თქვენი პოზიცია. ახლა გადაცემაში პირდაპირ ეთერში ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარეობის კიდევ ერთი კანდიდატი იურისტი დავით ებრალიძე გვერდება. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ისევე როგორც სხვა კანდიდატებთან, რომლებიც ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან, თქვენთანაც საუბარს დავიწყებთ თქვენი გეგმებით და მიმართულებით. ასევე თქვენ დღეს არაერთი ბრალდება გააჟღერეთ, რომ გითხრათ თქვენი პოზიცია. რაც შეეხება გეგმებს და პროგრამებს, ამასთან დაკავშირებით მინდა თქვა შემდეგი, რომ ადვოკატების უმეტესობა არის სოციალურად ძალზე გაჩერებულ მდგომარეობაში, შემოსავლები და კლიენტურა ნაკლები ყავს. ამის მიზეზი არ არის თვითონ ის, რომ ადვოკატები ნაკლებ კვალიფიცირებული არიან ან ნაკლებ გააფიარებულები არიან. ამის მიზეზი არის ის, რომ რეგულაციები არის ცუდი. თქვენ იცით, რომ ადვოკატები არ არის დაცული, საადვოკატო საქმიანობა არ არის დაცული.
მაგალითად პირველი ინსტანციის სასამართლოში არ არის, ყველა შეუძლია წარმომადგენლობის უფლებამოსილება, ორგანიზაციების, საჯარო დაწესებულების წარმომადგენლებს არ მოეთხოვათ საადვოკატო სერტიფიკატი. იურიდიული საქმიანობა საერთოდ არ არის რეგულირებული. მე თუ ამირჩევენ, მე ვამბობ, რომ არა მარტო საადვოკატო საქმიანობა, არამედ ზოგადად იურიდიული საქმიანობა უნდა შეეძლოთ მხოლოდ ასოციაციის წევრს. ამით ერთიორად გაიზრდება ასოციაციის წევრების ადვოკატების მოთხოვნა. ეს ერთი საკითხია. მეორე საკითხი არის ის, რომ პრეცედენტული სამართალით უნდა იმართოს ჩვენი მართლმსაჯულება, პრეცედენტული სამართალი იქნება მთავარი ბერკეტი იმისათვის, რომ ადვოკატები უფრო მოთხოვნადი გახდებიან. უფრო მოთხოვნადი გახდებიან არა მარტო ცენტრალურ ხელისუფლებაში, სასამართლოში, არამედ თვითმმართველობებში. იმდენად, რამდენადაც პრეცედენტული სამართალი ითხოვს სულ სხვა კვალიფიკაციას, ითხოვს არა მარტო ზოგად ცოდნას კანონმდებლობის, არამედ ითხოვს პრეცედენტების ცოდნას, შესაბამისად არა მარტო სასამართლოებში, არამედ თვითმმართველობებში, ადმინისტრაციებში ყველგან საჭირო იქნება გამოცდილი კვალიფიციური ადამიანი. თუ ჩვენ დაუშვებთ, რომ საჯარო ორგანიზაციების წარმომადგენლებსაც მოეთხოვებათ ადვოკატის სერტიფიკატი, თქვენ ხვდებით, რამდენად გაიზრდება ადვოკატზე მოთხოვნად. რამოდენიმე ასეული ორგანიზაცია საჯარო დაწესებულება და ყველგან საჭირო იქნება წარმომადგენლობითი უფლებამოსილების მქონე პირის სერტიფიკატი. შესაბამისად, ამ ადამიანზეც адвокатის უნდა დაგისვათ, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო პროცესები, ესეც რომ შეგვიჯამოთ. დაასრულეთ თქვენი აზრი, ხოლო შემდეგ ვითხარით ეს. მე მინდა ვთქვა, რომ წინასაარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რაც დღეს დილას თქვი, მე იგივე აზრია, რომ გუნდურობა ეს არის შეფარული, ეგრეთ წოდებული კლანური მოსვლა. როდესაც ადამიანები იზრახენ, რატომ არის ეს კლანური მოსვლა, იქ ხო არის სხვადასხვა ორგანოებში არჩევნებიო, რა იგულისხმება, თუ მაგალითად თავმჯდომარეობის კანდიდატს ყველა თანამდებობაზე დასახელებული ყავს თავისი პირი და ერთი კანდიდატი გაიმარჯვეს, ხო ცხადია, რომ ყველა ის დასახელებული პირმაც უნდა გაიმარჯვოს. გამოდის, რომ ერთი გუნდი, ერთი ვერტიკალი მართავს, როგორც თავმჯდომარის, აღმასკომის, ეთიკის კოდექსის კომიტეტის, ასევე სარევიზიო კომისიის ყველა აქ იქნება დაკომპლექტებული. თუმცა არსებობს ამაზე ზაზახატიაშვილმაც ისაუბრა, რომ იმ შემთხვევაში თუ არ იცი გუნდი, მაშინ როგორ უნდა მისცი ამ ადამიანს ნდობა, როგორ უნდა გამოუცხადო? არა, რა შუაშია გუნდი, რა ქვია, კანონმდებლობა ამ კორპორაციული სამართალი, რატო ამბობს მაშინ კანონმდებლობაში, რატო წერია, რომ არის თავმჯდომარე ცალკე ირჩევა, აღმასკომის წევრი ცალკე ირჩევა, სარევიზიო კომისია ცალკე ირჩევა, რატო წერია კანონში მაშინ, რომ აღმასკომი ეს არის, სარევიზიო კომისია არის, ასე ვთქვათ, ზედამხედველი, მაკონტროლებელი აღმასკომის და თავმჯდომარის. ეს რომ ერთი გუნდი იყოს, მაშინ პირდაპირ მარტივად დაწერდნენ კანონში, რომ ირჩევა აღმასკომის თავმჯდომარე და თავმჯდომარე აკომპლექტებს ამ ყველას. ეს ხო არ წერია, რომ ცალ-ცალკე ირჩევა ეს ყველაფერი. ეს იმას ნიშნავს, რომ არ შეიძლება ეს ერთი გუნდი იყოს. ეს არის მთავარი, ეს არავითარი გუნდი არ არის, ეს არის ხმების, რა ქვია, გადანაწილება. 32 კანდიდატი მინიმუმ თითოეული კანდიდატი მოიყვანს რამდენ ხმას, მე ასევე კომისიების ხელმძღვანელები და ასე ითვლება ხმები და ასე იქნება. თქვენ რა წარმოგიდგენიათ სხვანაირად მოხდება? ესაა ხო შეთანხმება. და როგორ შეიძლება ერთი გუნდი იყოს ეს? მე სხვა გუნდის წევრი რა ვქნათ, სხვა გუნდის წევრები რო ვიქნებით, ჩვენ ინტერესებს გაატარებს ვინმე იქა? გუნდი იქნება მას მერე, როდესაც არჩეული იქნება ეს ორგანოები, ისინი ერთ პოლიტიკას როდესაც შეიმუშავებენ, იმას ნიშნავს გუნდი, თორე ერთი ძალა თუ მოვიდა, ის არავითარი ის არ იქნება, რა ქვია, გადანაწილება უფლებამოსილების. ეს იქნება პირამიდული სისტემა. გასაგებია, თქვენ ასევე ისაუბრეთ სახელისუფლებო გუნდის კანდიდატებზე. ყველა ადვოკატს მოუწოდებ, ვინც არ არის. სახელისუფლო არა, ასეთი რაღაცა არ მithქვია სახელისუფლო. მე ვამბობდი უბრალოდ, რომ ორი გუნდი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გუნდი და მე ვამბობ ესა კლანი, ერთი არის ვთქვათ არსებული
ხელმძღვანელობა და მეორე ვთქვათ იურიდიული კომპანიების ასოციაციის წარმომადგენელი ორივე ასეთი გუნდურად აპირებენ მოსვლას. ნუ პრინციპში მე ვთვლი რომ ეს არასწორია, არასამართლებრივია. თუ ადვოკატები, რომლებიც არ არიან არც ერთი გუნდის წევრი არ დაესწრება ამ ყრილობას, ცხადია რომ რომელიღაცა გუნდი გაიმარჯვებს, იმიტომ რომ გუნდურობა მაგას ნიშნავს მეტი ხმების დაგროვება და მე მოუწოდებ იმ ადვოკატებს, რომლებიც არ არიან არც ერთი გუნდის წევრი, მოვიდნენ ყრილობაზე, მოусმინონ ყველა კანდიდატს და არა გუნდების მიხედვით, არამედ პროგრამების მიხედვით მისცენ ხმა. გასაგებია და რომ შევაჯამოთ, როგორია თქვენი მოლოდინი? ვერაფერს ვერ გეტყვით. ჩემი აზრით, თუ ადვოკატები პროგრამებს ჩაწვდებიან, დაინახავენ თუ რას ვამბობ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის რეფორმები, რაზეც მე ვლაპარაკობ და ჩემი აზრით არ მიაქცევენ იმ გუნდურობას დიდ ყურადღებას და არჩევანს გააკეთებენ მნიშვნელოვანი რეფორმების სასარგებლოდ. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ ჩაგვერთეთ გადაცემაში. ეს დავით ებრალიძე იყო. ახლა კი სტუდიაში მოგმართავთ ბატონო გრიგოლ. თქვენ გინდოდათ ზაზა ხატიაშვილისთვის გეპასუხათ, მე მოგცემთ ამის საშუალებას და ასევე რომ შევაჯამოთ გადაცემა და რა მოლოდინები გაქვთ. დიახ, ესე იგი, მე მინდოდა მე თქვა რომ ესე იგი ეს ბეჭდის გამოყენების, ბიულეტენზე ბეჭდის გამოყენების საკითხი ეს ბატონო კარგად ახსოვს, ეს დღევანდელი თემა არ არის, ეს 2008-9 წლებში, როდესაც ადვოკატთა პროკავშირები შეიქმნა, მოწონებული იური ვაზგაშვილის ოფისში, ჯაზოში, ესე იგი, მინდა თქვა, რომ პირველი იდეა, ანუ ბეჭდის გამოყენების თავმჯდომარის ბიულეტენზე მაშინ მივაწოდეთ ბატონს ზაზას და მაშინ მოხდა პირველად. ანუ და ეხლა დღეს არ უნდა უკვირდეს და რაღაცა განსაკუთრებულად არ უნდა გამოკეთოს ის, რომ რაღაცა ბეჭდის გამოყენება არის რაღაც გამჭვირვალე პროცესი და გამჭვირვალება და რაღაც, იმიტომ რომ თავად ბატონის ზაზას გვერდზე როცა ვიყო 2008-9 წლებში, მაშინ იყო გამოყენებული პირველად ბეჭედი, შეიძლება ესე ითქვას. საარჩევნო ბიულეტენებზე. ეხლა იმის გამინდა რომ ფაქტობრივად ეხლა ბოლო არჩენება, ადვოკატების არჩენება ბოლო წლებში, ანუ 4 წლის წინ ესე ვთქვათ, გვიჩვენდა ჩვენ რომ ფაქტობრივად 1500-1600 ადვოკატი იყო მოსული, როდესაც კორპორაცია 4500-მდეა ფაქტობრივად, 4500-მდე წევს იტყვის, 1500-1600 ადვოკატამდე იყო მოსული და შემდეგ კრებაზე 1200-მა იაქტიურა. ანუ მოკლედ შეიძლება სხვა კანდიდატებსაც მიწვევს საშუალებას. მე იმის თქმა მინდა რომ ფაქტობრივად ეხლა ადვოკატთა ასოციაციის ესე ვთქვათ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების კუთხით მე ვფიქრობ შეიძლება ერთი აზრი გამოთქვა რომ ესე იგი ადვოკატთა ასოციაციის ვებგვერდზე არის მარტო ბატონ დავით ასათიანის აქტიურობები ატვირთული როგორც იგი კანდიდატი და როგორც ეს არის დისკრიმინაციული მიდგომა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, მაგრამ ასევე მინდა დაუბრუნდე რომ ესე იგი დღევანდელი ანუ 2 დღეში არჩევნები იქნება და ეს არჩევნები გვიჩვენებს თუ რამდენად აუშვა დადებითად იაქტიურა ბოლო 4 წელი ადვოკატთა ასოციაციამ რომ დაინტერესა მისი აქტიურობით რომ არჩევნებზე მოვიდნენ ადვოკატები და ადვოკატებს მოუწოდებ აქტიურობისკენ და უსურვებ ყველას წარმატებებს. გასაგებია. ბატონო.ლევან, ზეგარის არჩევნები, თქვენი მოლოდინები და რომ შეაჯამოთ გადაცემა და ასევე გითხავთ კიდევ ერთ კითხვას, თქვენზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ აპირებს კანდიდატურა მოხსნას ირმა ჭკადუასთან, ირმა ჭკადუას სასარგებლოდ, ამაზე რა პასუხი გაქვთ? მოგახსენებთ, რას მოლოდინებს რაც შეეხება, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ იმედი გამოვთქვათ იმის, რომ ადვოკატებს მოწოდოთ ჩვენი პროგრამა და ჩვენი გუნდი და მოგზანდებიან და მხარს დაგვიჭერენ. რაც შეეხება გავრცელებულ ინფორმაციებს, ეგ არ არის პირველი ინფორმაცია. ისეთ რამე გავიგე ბევრი საკუთარ თავზე, რომ ხანდახან შემთხვევით მეწოდება ხოლმე. Წასახად შეგვიძლია განვაცხადო, რომ არავის სასარგებლოდ კანდიდატურის მოხსნას არ ვაპირებ, არც მე და არც ერთი ჩემი გუნდის წევრთაგანი. დანარჩენი ხარ რატო ვრცელდება ეს ინფორმაციები, მომისმენია რომ გამოცდების ჩატარებას ვაპირებთ თურმე ადვოკატებისთვის, მომისმენია რომ არის რაღაც სახელისუფლებო თუ არა სახელისუფლებო კანდიდატებზე ლაპარაკი და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ ძალიან ბევრი ჭორი არის ამის თაობაზე, მარტივად, რაც შეეხება ამ ადვოკატებს, რაც შეეხება ამ მოხჩევლებს,
მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არავის სასარგებლოდ კანდიდატურის მოსვლას არ ვაპირებთ, გამოსდებს არ ვატარებთ, არავისგან მართული ძალა ჩვენ არა ვართ. ჩვენ ვართ გუნდი, რომელიც გავერთიანდით ერთი კონკრეტული იდეის ირგვლივ. ეს არის ჩვენი პროგრამა, საარჩევნო პროგრამა, რასაც დავასრულებთ ადვოკატებს. ძალიან მარტივად, გვინდა რომ ადვოკატებს ჰქონდეთ დაზღვევა, გვინდა რომ ადვოკატებს ჰქონდეთ სოციალური პაკეტები, გვინდა რომ საკანონმდებლო აქტივობებში ადვოკატთა ასოციაცია იდგეს პირველ ადგილზე. ამის გარეშე შეუძლებელია უფლებების დაცვის გარანტიების შექმნა. გვინდა რომ რეგიონებს შეუქმნათ ღირსეული პირობები მუშაობისთვის. შეუძლებელია დაეთანხმო, ხომ ისევ დავრჩებით შემაზე და დაუბრუნდებით ძალიან მოკლედ საკითხს იმის თაობაზე, რომ კატასტროფულად დაუშვებელია გუნდის წარდგენა და ასე შემდეგ, ისევ და ისევ. საკითხი არის ძალიან მარტივი. ჩვენ ვთავაზობთ. ჩვენ ვართ ეს გუნდი. ვისაც მოწონს მისესვლას, ვისაც არა. და არ მინდა ისე გავცელდეს ეს ინფორმაცია არასწორად, რომ მარტო იურიდიული კომპანიის წარმომადგენლები არიან. არიან როგორც იურიდიული კომპანიების წარმომადგენლები, ასევე ინდივიდუალურად მომუშავე ადვოკატებიც. და ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება განვიხილოთ ინფორმაციას მარტო ებრალიძე თავაზობს. ქალბატონო.ირმა, რომ შევაჯამოთ გადაცემა, როგორია თქვენი მოლოდინები და როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება აქტივობა ადვოკატების მხრიდან? იმეც ვიტოვებ, რომ იქნება ადვოკატების მხრიდან აქტივობა, თუმცა უკვე აღნიშნეს, რომ ზოგადად 4500 კაციდან კარგი იქნება ალბათ 2000 თუ გამოცხადდა. ბევრს თქვა თან შეჩერებულია, ან ვერ მოდის, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ესეთი წინასწარი მონაცემები არსებობს, რომ შესაძლებელია 2000-მდე ადვოკატი იქნეს წარმოდგენილი. როცა გუნდებზეა საუბარი, ორივე სიტყვა მინდა ვთქვა ამ გუნდებთან დაკავშირებით, მე მიმაჩნია, რომ იმისთვის, რომ ბალანსი იყოს დაცული, ჯობია რომ ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე იყოს თითოეული ადვოკატის გუნდის წევრი, თითოეული ადვოკატის მეგობარი და მას მისი გუნდი ესე განყენებულად არ უნდა ყავდეს მმართველობაში, ეს არის საშიში ყველგან პოლიტიკაშიც, ყველგან აბსოლუტურად და მე მიმაჩნია, რომ ბალანსის მიღწევა შეიძლება მხოლოდ მაშინ, როდესაც ყველა სფეროდან, ყველა რაიონიდან, ყველა რეგიონიდან, ყველა საადვოკატო ბიუროდან იქნებიან წარმოდგენილი ადამიანები. ეს არის პროფესიის თავისუფლება და ჩემს მაგივრად სხვები არ უნდა ლაპარაკობდნენ, მე უნდა მკითხონ, მე რა მინდა და ჩემს შემდეგ ილაპარაკონ. მე უნდა ვიცოდე, როგორც მინიმუმ ადვოკატთა ასოციაციის წევრმა, როდესაც პარლამენტში შედის ცვლილებათა პაკეტი, უნდა ვიცოდეთ რა წერია შიგნით და ამას არ უნდა წვიტავდნენ 3 და 4 ადამიანი და არც 15 და არც 30 ადამიანი. კეთილი უნდა ინებონ და მოკვდავ ადვოკატებსაც უნდა დაგველაპარაკონ ეს ადამიანები, რომლებიც ამხელა პასუხისგებლობას იღებენ საკუთარ თავზე. ეხლა რაც შეეხება ამ გუნდებს და გუნდებში წარდგენილ ადამიანებს. მოდი ვთქვათ და ვკითხოთ ადვოკატებს, რომელ მათგანს არიცნობს ჩვენი კოლეგები. ბატონ ჯანაშიასთან წარმოდგენილი არიან ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანები, რა თქმა უნდა, მაგრამ თითოეულ მათგანს ჩვენ ვიცნობთ, იმიტომ რომ ისინი იყვნენ კორძაძის და ქვარცხავას გუნდში, როდესაც თქვათ ზაზა ხატიაშვილი 2008 წელს იყრიდა კენს. ვინ არ იცნობს თქვათ ასათიანის გუნდში წარმოდგენილ ადამიანებს, ისინი თითოეული მათგანი არის ბოლო 8 წლის განმავლობაში, თუ არა 12 წლის განმავლობაში აღმასრულებელი და ეთიკის კომისიის წევრები, რომელი არის ახალი. 1-2 ადამიანი არის ახალი და ძალიან მაინტერესებს თავს რო იწონებენ ახლა ახალი პროგრამით, ვინ შეუშალოთ მათ ხელი, განეხორციელებინათ იმ პროგრამაში ჩამოყალიბებული არაჩვეულებრივი იდეები. ვინ შეუშალოთ? იმ გუნდით მოდიან, რომელი გუნდითაც ისინი ამდენი წლების განმავლობაში იყვნენ მმართველობაში. ძალიან მაინტერესებს ერთი ვისკენ იშვერენ ხელს. მოცემულ შემთხვევაში. მე იმედს ვიტოვებ, რომ ადვოკატთა ასოციაცია ვისგან დაიჩაგრება, მმართველი ორგანოსგან, აღმასრულებელი საბჭოსგან თუ თავმჯდომარისგან თუ რიგითი პროკურორისგან, ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. უფრო უარესია, როდესაც ჩემი კოლეგა, ჩემი ტორი და ჩემი სწორი არ მაგდებს არაფრად, არ მეკითხება და ჩემს მაგივრად ღებულობს გადაწყვეტილებას. აქ ამაზეა ლაპარაკი, რომ თითოეული ადვოკატი არის ღირსეული ადამიანი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. მართვაში, ადვოკატთა ასოციაციის მართვაში. გასაგებია ქალბატონო.ირმა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმრები. მაყურებელს კი შევახსენეთ და კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენთანგან უსურვებ წარმატებას. მაყურებელს შევახსენებ პირდაპირ ეთერში იურისტები.ლევან, ჯანაშია, გრიგოლ, გაგნიძე და ირმა ჭკადუა საუბრობდნენ. დღის თემა დასრულებულია, გადაცემას ხოლ ჩემი კოლეგა ალეკო გეთიაშვილი წაიყვანს, მე სამშაბათამდე გემშვიდობებით, სასიამოვნო უქმეებს გისურვებთ.